აი. როგორი ბედნიერი კაცი ვარ, ძმა ვაქრო ვარ. როგორ შენიცი შენი დემონები, მე ვიცი ჩემი დემონები. სიამოვნება ხორცისთვისება და სიხარულის სულისთვისება. გილიგა როგორი კაცია, იცი? დროში მოგზაურობ დროშით, ჩემს ქალს ვეძებ ბროლის ქოშით. რამდენად უნდა იყოს ღმერთის ფაქტორი და უღმერთობის ფაქტორი? იგი ცოდე რომ ყოველთვის რჩეულები ძალიან ცირედნი იქნებიან. ამის გამოძახილი იყო ინკვიზიცია, დევოს ულტესყვირილი, ინტელიგენცია. ღმერთი მინახავს. არა. სერიოზული პოდკასტი. სალამი მეგობრებო, რამდენი ხანი გავიდა? თვე გავიდა? ხო, თვე გავიდა. დაჟე თვე ნახევარი გავიდა. და არა სერიოზული პოდკასტი, არა და ყველაზე სერიოზული პოდკასტი, ყველაზე კარგი პოდკასტი, როგორც თქვენი სიტყვები. მე ხო იცი რა მიყვარს თავისკება, ციტირებას ვახდენ. დაგიბრუნდათ, ვიწყებთ მეორე სეზონს. ძალიან მონდომებული ვარ, აღარ დაგიმალოთ რა სეზონი იყოს, ბევრად უკეთესი ჩემი მხრიდან, ვიდრე იყო პირველი სეზონი. ბევრი ვიფიქრე, ვინ იქნებოდა ჩემი პირველი სტუმარი. მინდოდა საინტერესო ინდივიდი და კაცი ყოფილიყო. გადავშალე ჩემი თავის ჟურნალი, ვეძიე, ვეძიე და ჩემ ძმას მივაგენი, გიორგი გილიგაშვილია. ჩემო ძმაო, ხალობდეს უფალი. მიხარია რო აქხარ, დავიწყოთ მაგიდან. კეთილი იყოს ჩემი გულის ძმა. ამინ, ამინ, ამინ. შენ სამყოფელში ძმა. ამინ, რაფერ ახარ მითხარი ძმაო. ლეგენდარულად ძმაო, არ დაგიმალავ რა. მომიყევი ყველაფერი, ყველაფერი მომიყევი. არა, მიზეზების მიღმა უნდა იყოს კაცი ლეგენდარული. როდესაც მიზეზებს ეფუძნება შენი კარგად ყოფნა, ის მიზეზები ხვალ გამოგეცლება. თავდება, ის თავდება. კი, ჩემო კარგო და შენ ის მიზეზები თავდება. შენ გამოკიდებული რჩები, ასე რომ მიზეზოდ სიყვარულს გაუმარჯოს. აგეძმაო შენივე. ბიჭო, მე თან ისე თქვა რომ აი ეს ჯერამიცი ჭახონი, ჩემიოთი. თავიცმაო და შემდეგ უკვე ალკოჰოლი. ალკოჰოლზე ორი სიტყვით ვიტყვი, მეგობრებო. სპონსორი თან მე ხო კარში ვატრაკებდი რომ ვაფშე არ აძმოს, არ უსვა ვარაფერსა, ზოგადად არ სვა რა, ერთადერთი სასმელი რომელსაც ძალიან დოზირებულად, აი წრუპით თუ რაღაცა ვიღებ, არის ვისკი. ხო და პოდკასტის ბანძილზე მივხვდი რომ ბიჭო ამ წრუპაში ყოველ იმაზე წრუპავ რა, და გამოჩნდა ესეთი კომპანია ჩვენს ბაზარზე, იალკო ქვია, რომელმაც შემოიტანა, ეს არის ონლაინ მარკეტი რა, რომელმაც შემოიტანა პრაიმ კლასის სასმელი. და რო ვკითხე რომ პრაიმ კლასის სასმელი რა არის, მეთქი, იმიტომ რომ ჩავამითვალეს, ეხა ეს ყველაფრის ყიდვა შეიძლება იდეაში მაღაზიაში და ამიხსნეს და მე მაგალითით მაჩვენეს ყველაფერი. თურმე რა ყოფილა რა? აბა რა ყოფილა ძმაო. მოკლედ, საზღვარგარეთ რომ მიდიხარ, თუ ქონია ეგ შეგძნება რომ აი სიტყვაზე ჯეკი, აქ მოწრუპული გაქვს, გემოიცი, სხვა გემოა. და აბრალე ფიქაურ ემოციას ხო ხდები, აი რაღაცა კარგად ვარ და ბარემ ესეც მე მგონი მეპრიატნე. თურმე არის სხვაობა რა. ძალიან დიდი სხვაობა, ანუ ინდივიდუალურად ისხმევა ყველა ქვეყნისთვის. შეფუ თუ არის ერთი, ესე თუ პროფი არ ხარ, ვერ გაასხვავებ, ხო? ე, მე ვთქვი რაღაცას, აბა დაასხით მეუთხარი და მომცეს ორი ცალი რა. ანუ ეს პრაიმი ნაღდი და ჩვეულებრივი მაღაზიის ჯეკი თუ რაღაც. მე რომელიც არიფი ვარ და ზედაპირული ცოდნა მაქვს რა, ბიჭო, მაინც მივხვდი სხვაობა. ანუ არის კოლოსალური გემოში და ბუკეტში სხვაობა. ასე რომ ეს არის პრაიმის ნაღდი. ა პირველი ჩაბოსვა პირველ კაცზე, შენ სტუმრობას გაუმარჯოს, შენ მასპინძლობას გაუმარჯოს, შენ გენაცვალე, მე ძალიან მიხარია რომ მე და შენ გავიცანით მაღაზიაში ვისაუბრებთ, სად გავიცანით, რა გეგმებია, რა საშვილიშვილო საქმეები კეთდება და თქვენ გაგიმარჯოთ, როგორც იქნა დაუბრუნდით, როგორც იქნა დაუბრუნდით და საინტერესო წელი გველოდება. რომელ კამერაში გაუმარჯოს? შენი ეს არის, შენი ეს არის. მამეთ ყველა შენია, მაგრამ იმენა ის მუშაობ შენზე. მე მინდა გიორგი, დიდება უფალს და მადლობა უფალს, რომ არაფერი გამიკეთებია და მომავლენა უფალმა ამ წუთი სოფელში. დედა ჩემის და мама ჩემის შვილად. ჩემი დების ძმა და ჩემი ძმის ძმა. აგერ უკვე შენს ძმაკაცად, ჩემი ძმების ძმაკაცად, ვის მეგობრად, ვის კლასელად, ვის ბიძაშვილად, მაგრამ კიდევ ამბობ, აი ამ ხელა სიხარულის და სიყვარულის წილ მე არაფერი გამიკეთებია ღვთისინაში, არ მიმსახურია, მაგრამ საჩუქრად მივიღე. და დიდება იმ უფალს, რომ აი ამ საოცარ ცხოვრებას აბსოლუტურად დაუმსახურებლად გვიწილადებს და ჩუქნის ჩვენ რა. რა უნდა დავამატო, ე? ვერაფერს ვეღარ დავამატო. ორი აზრი არა. ეგ პოზიტიური განწყობა, რომელიც ამ კაც გააჩნია და სოფთხედელობა და ცხოვრების რეალობის აღქმა, დღეს ბევრს ვისაუბრებთ ამაზე. ხო და
ყველაფერში მოყვები, ყველაფერში გეთანხმები და საიდუმლოებები მინდა რომ ეხა გამიმხილო რა. უყურე, ჩემი აღქმიდან ეგ არის საიდუმლო, შენთვის ეს ალბათ ცხოვრების წესია. ჩემო დავაგემოვნე, ხო? მე უკვე მივხვდი განსხვავება. არის ხო სხვაობა? ეს სხვა სიმაღლიდან არის. სინდის პიცარო. ჩემი მზე დაბნევდეს მართლა ჩემმა მზემ, რომ მე წვილი ვიკადრო. სინდის პიცა ვარ, მართლა სხვა გემოვნებს მაო. აი ყოველგვარი მეგობრებო, აი თუ სიტყვაზე არის ასწაული და არც ჩემ სიტყვას ენდობით, არც გილიგას სიტყვას ენდობით და ალბათ შეიძლება ერთი ორი კაცი ეგეთიც იყოთ, სხვაობისათვის შეგიძლია თქვენ თვითონ დააგემონო და არის სხვაობა რა. ეხლა რო გითხრა სხვა სასმელს სხვა თქო და დედა ამოყირავდი თქო არა, მაგრამ სხვაობა ნამდვილად იგრძნობა. მე გეტყვი. რაღაცა სხვაობა, სუ სხვა ბუკეტი. არც იმას ვამბობ, რომ განსხვავება არის უთუოდ ამაში და იმაში თქო, მე ვამბობ რას, რომ მე ხლა ვიგრძენი განსხვავება და თუ არ წამთ და არ გჯერათ. მოდით გიორგისთან ძმა. ო. თუმშენერებო, მოგბრძანდით. გიორგიმ რაც მე მითხრა, იგივეს გაგიმეორებთ, შემდეგ სიყვარულით დაგისხამთ. და გაგასინჯებ. დაგემოვნეთ და თუ სხვანაირად არ მოგეჩვენებათ, მერე მომთხოვე და მერე მელაპარაკეთ, ხო? და თუ ჩემთან დაგეზარათ მოსვლა, აღწერაში იქნება ლინკი ამ ონლაინ მაღაზიაში. შეგიძლიათ გადახვიდეთ და როგორც მითხრეს, ლიტრიანი სასაჩუქრე პაკეტები იქნება. შეგიძლიათ გადადით, ეხლა აღწერაში მითითებულია, თუ გნებავთ რომ შეიძინოთ, დააგემოვნეთ და მერე კომენტარებში დამიწერეთ მეთანხმებით და თუ არ მეთანხმებით კი მერე ცალკე ვიღებთ. ჩემო კარგო კაცო, ჩვენ რა კრიტერიუმით გვისხამენ ამ ვისკს? იცი რა, ეგ არ მიკითხავს, მაგრამ ჩვენ თვითონ რო ვიაზროვნოთ. ხო. აი დუტი ფრის პრინციპი რო ავიღოთ რა. ალბათ დუტი ფრიში შეიძლება ეს პრაიმი უნდა იყიდებოდეს თვითონ. რა ქვეყანაში ჩადიხარ იმ ქვეყნისთვის განკუთვნილი. თუ მესამე ხარისხობრივი ქვეყანა ხარ, შესაბამისად ნაკლები, აი ხო რა პირველი გამოხარშვის, ანუ აი სინგლ მალტი თუ რაღაც ევრო ქვია მეგრევე რო ქვია. ალბათ ჩვენ ვართ ის ტიპები, ხო იცი, ნარჩენები დაგვჭა და რაღაცა ჩამოუსხით. ალბათ. სიმდაბლით მოიპოვე სიმაღლე და სიგლახა კიდე სიმდიდრე, ასე რომ ჩამოსხველებო, მაგ აი ამ სიტყვას მოусმინე და პირველი გამოუშვით ხოლმე, ხო ხდები ეს მესამე და გამოხარშული ჭურჭლიდან გადმოსხული რაღაცები ვაფშე არ გვინდა. მოდი სინდისერ კაც გავუმარჯოს. მოდი ძმა, ყველა საქმეში ყველა მიმართულება შენ გაგიმარჯო, შემო ძმაო, შენ გაგიმარჯოს. ეს გავუმარჯოს ქვეყანას. გილიკ, ძმაო ჩემო, მე მინდა დავიწყო ერთი უცნაური ფრაზით რა. მე არ ვარ ტიპი რომელიც ზურგს უკან ბევრს ლაპარაკობს. მე მიყვარს პირში უძრახეო, ხო იცი მოყვარესო. ამენ, ამენ. როდესაც პირველად დაგინახე. ხო ძმა. აა, სადაც რაღაცა პრაიმ შოუში თუ სადღაც გამორჩი წლების წი, ხო რა? მე არც ვიცოდი ტიფლისი და ამები და რაღაცეები, ანუ მე პროსტა ესე წავაწყდი საინტერესო ტიპს, რომელიც აი ესე უცნაურად იმ მომენტში ჩემთვის უცნაურად საუბრობდა და დიდი ხანი მქონდა ვინაიდან და რადგანაც სფეროა ეგეთი და ბევრი თვითმარქვიები და ტარტიუფებით არის რაღაცეები. სავსე მქონდა რომ ბიჭო ვერ ვიჯერებდი, რომ ადამიანი შეიძლება ესე საუბრობდეს და ეს ხოლმე ჩემი პრობლემა იყო, ხვდები? ანუ ვერ ვიჯერებდი, რომ მე ვთქვი, არ არსებობს, მაო, მე ვთქვი, უეჭველი დაყენებულია ეს ყველაფერი, რომ რაღაცა აი ქულები დაიწეროს თუ რაღაც და ამას წურავდი ბოლომდე რა. ჩემში ვიძახ, ჩემში წურავდი. და როდესაც გავარკვიე რომ ფილმი რომელზეც ვისაუბრებ, უცებ სიას კითხულობ კასტის რომ ვინები ვთამაშობთ ამ ძმებს და გილიგან. ვაჰ. ისიც ვიცი რომ ბევრი საერთო მეგობარი ყავს, ხო, მაგრამ არასოდეს არ მისაუბრია. ვიფიქრე რომ დაველოდები, ოდესმე გადაიკეთება ჩვენი გზები და მე დასკვნებს გავაკეთებ რა. ეგ რა გიხდეს ყველაფერი, გადაიკვეთა ჩვენი გზები და ველოდები ახლა რა რაღაცა კრება დაგვინიშნეს რა. დილი შვიცაძე უნდა მივიდეთ ლოკაციაზე, შეკრება არის და ადრე მივედი შვიცაძე, პუნქტუალურად მივედი მე. ვაჟიკოც ყოფილა იქ იყო მანქანაში, არ ვიცოდით, ხო, ვაჟაც იქ იყო, ხო? ე ჩვენიანი იქ. და ხედა მოდის გილიგა. შორს, აი ველოსიპედი როა რუსთავაძე, მაქედან მოდის გილიგა და აა, აცი გავარკვევ ყველაფერს, მეთქი და მაქ ექთვალი ვთვლი რომ პროფესიიდან გამომდინარე, მაქ ექთვალი რომ ისე ვაანალიზებ ადამიანს, ანუ ნამდვილია თუ არ არის ნამდვილი პროფესიიდან გამომდინარე, მაქ ეგ რაღაცა თვისება გამომუშავებული. მე მინდა ბოდიში, გუწფელი ბოდიში და როგორი სასიამოვნო ბოდიში, იცი რომ აღმოჩენაა რომ ესეთი ადამიანები არსებობენ. გადასაღებოედაზე გადავდი რომ აა დროის მანქანა გაუფუჭდა მეთქი რა. ანუ აი როგორი გილიგა, როგორი კაცია, იცი? იმის გარდა რომ დადები თვისებებზე მე ვილაპარაკე, პროსტა ეხა ის ზედმეტად ისიც არ მინდა რომ გაწეს. სულ მგონია რომ მე 17 საუკურეში დროის მანქანა იპოვა, აი თბილისში, ხო იცი, კოლორიტების თბილისი რო იყო, კინტოები, ყარაჩოღელები, ტივი, აი თბილისში დროის მანქანა იპოვა, გადმოვიდა და გაფუჭდა დროის მანქანა და დარჩა.
გახდა რომ ეხა რო აქ არი თუ რაღაც. დროში მოგზაურობ დროშით, ჩემს ქალს ვეძებ ბროლის ქოშით. გულზე შებნეული ბროშით. არ გაწონებ თავს მე როშვით ძმა. პოეტიკაცი რო ამაზეც კიდე ვისაუბრებთ, მე ფილმში რა ლექსიცა მაგაზეც ვის. არ მე მინდა რომ ის ლექსი გაჟღერდეს და იმიტო. გვაქვს უფლება? ზუხამ არ მომკლას პროსტო. ზედმეტი არავიღო ჩემს. მე გადაგიფარე. ჩო, მაშინ ეგარი. გილი, სოგენეცარ. უყურე ყველაფერს ჩემი ლოგიკით ყველაფერს განაპირობებს გარემო, რა. როგორ წყალიბდებით, ვითა წყალიბდებით, ეს არის გარემოს გამოძახილი. მხოლოდ და მხოლოდ ადამიანები, ადგილები და ფაქტორები, რომლებიც ქმნიან ისეთ ინდივიდებად, როგორებათაც ვართ. ის ინდივიდი, რომელიც შენ ხარ, ანუ რაღაცა გონია, რომ განსაკუთრებულად სხვა გზა გავლილი, თუ მე მგონია ეგრე და რიგითი თბილისელი ვერ ხარ. ანუ რა მოხდა შენ ცხოვრებაში? კიდევ ერთხელ გეუბნები, ეს არის ჩემი სუბიექტური უაზრო აღქმა. ყოველთვის კი, მე მინდა რომ პირდაპირ გელაპარაკო. ანუ რანაირად ჩამოყალიბდა გიორგი გილიგაშვილი ესეთი? თან ნაღდი რაც თავარი, ანუ მანერულად მე შემიძლია ვიარტისტო რაღაცა, მაგრამ ყველა შემატყობს რომ ეგეთი ნიჭიერი არტისტი ვერა. რანაირად ჩამოყალიბდი ესეთ ინდივიდად? ანუ რა ფაქტორები იყო? ცოტა მარტივი შეკითხვები და ამის ჩემს. არა, მარტივი შეკითხვა ვერ იქნება, იმიტომ რომ არც მარტივი ინდივიდი არ ახარ ძმაო, რანაირად უნდა დაგისვა? როგორ მოახერხე? პროსტა რომ ფაქტორები ვითხრა. რა მოახერხე? არც ეგერ არ მესმის ინდივიდიცა. რა სტრანია რომ როგორ აგიხსნა? უყურე მე მაქსი სუბთავი შეგძნება რა. შენ რო გიყურებ, ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი არის რაღაცნაირი სიალალის და სიალალეს ბევრი ფორმა აქვს, ხვდები? სისუფთავის და სიალალის შეგრძნება მაქვს. ამ ცუდ გარემოში როგორ მოახერხე რომ ეგ არ დაგემტრა და ეგ გაქ? დიდება ქრისტეს. მოკლედ ჩემო კარგო კაცო, ხა მე ნაღდა და არ მინდა ვილაპარაკო ამბიონიდან, ხა საკუთარ თავზე ან რო ვიცი ჩემი ნაგავი ჩემი მოძღვრის ახსარებით მოძღვარს რომ გამინდია, ხა მე როგორ გელაპარაკო პატიოსანი კაცის სახით ჩემი და სუფამა. უბრალოდ დაახლოებით ხო ხვდები, ხა მეც მარა ვარ ციდან ჩამოფრენილი, ხვდები რადგან მესაუბრები და ამ უცნაურობაში ალბათ მე გეტყვი ჩემო კარგო კაცო, დაახლოებით მე შენთან ერთად შენ რომ მისვამ კითხვას როგორც ძმა და მოყვას ჩემი, ასევე დაუსვამთ ალბათ ტერმოყვარეს კითხვა შორიდან ახლოდან გამიგონია, ყური მომიკრავს ან ამბად მოუტანიათ, რა მნიშვნელობა აქვს გილიგა როგორ და სიმართლე გითხრა ჯერ ვიაზრებ არაფერი არ მაქვს ისეთი რაც შეიძლება გასაკვირი იყოს სიმართლე გითხრა. გასაკვირი არის ჩემი ციხეტაძრის გადმოსახედიდან, აი ჩემი აი ამ ბეჩავე ხასიათების თუ ხასიათობის შემყურე თუ გამოხატულებების მნახველს ხა შერასაც ხაზი გაუსვი. აი სხვანაირად როგორ უნდა მოიქცე ხოლმე ეგ ვერ გავიგე რა. აი სხვანაირად მსუბუქად, სხვანაირად მძიმედ. როდესაც შენზე გარემო იმოქმედებს, წეღან რო თქვი გარემო ესეთიო, მე შინამოს გეტყვი რა უფრო მნიშვნელოვანს რა. იმიტომ რომ შინამოდან უნდა წარმართო გარემო. თუ ძალიან მარტივად მამაო ჩვენოს კითხულობ და მამად ვაღიარებ ღმერთს, ეს მე არ მინდა უბრალოდ სიტყვა თუ თქვა ლექსად და ვიღაც მოსაწონად დავდგე ხატების წინ. მე მსურს რომ ეს გავიაზრო და 33 წლის ქრისტეს ასაკში გახლავარ და ჯერ ვერ გამიაზრებია რომ ღვთისშვილი ვარ ძმა. მამაო ჩვენოს ვკითხულობ დღეში რამოდენიმე ჯერ და ვერ გამიანალიზებია რომ ხან ისე უხთოდ ვიქცევი, მავიწყდება საერთოდ სახე რომ მაქვს ადამიანისა და ეს ადამიანის სახე ხატი და მსგავსია ღმერთისა. და ეს წერმოსილებად ჩემი სიმართლე გითხრა მოდის გამო არ მაქვს. მე ჩემი სიტყვა მაქვს, ჩემი აღთქმა ღმერთმა იცის და მე ვიცი რას და როდის შევეხები ჩემ წერულოს. უბრალოდ ღმერთს უფრო ხშირად მახსენებს წერზე როგორც ხელს ვიკიდებ და ეს ისეთი ადგილია რომ ხშირად გიხვდება, ჩაიხედავ და რაც არ უნდა უგოში არ შეხედ გადაიგრიხო, გახსოვს რომ შენ ღვთისახილებ და მეტი სიდარბა ისლე გმართებს, მეტი მოგეთხოვება, თმენაც მეტი მოგეთხოვება, მსახურებაც მეტი მოგეთხოვება. და აქედან გამომდინარე რაღაცნაირად კაცში საღვთო ფიქრი იმისა რომ შენ ღვთისშვილი ხარ, როდესაც უფრო მეტად საზრდოობს შენს თავში და ცხოვრობს ეს ფიქრები, შენ უკვე ამ ფიქრების
წარმართავ და ქმნიშენს გარემოს. და რა ეს გარემო გაყალიბებს ისეთს, როგორცაც მას უნდა. არა ძმაო, შენ ხდები უკვე უფალი შენი თავისა, ან მე სრულ ყოფილი გაგებით თავისუფალს არ გულისხმობ. გულისხმობ მცირე რაღაც ეტაპებს, რაც მარხვა რა არის? მარხვა არ არის ხორცის არჭამა. მარხვა არის ბრძოლა საკუთარ ეგოსთან, საკუთარ ცხოველურ მესთან, რომელიც გაიძახის ხასავით მეს. მეს, არა და უნდა იყოს მამაო, ჩემო კი არა, მამაო ჩვენო. მომეც მე კი არა, მოგვეც ჩვენ. და აი ეს ჩვენ, რომ ორი ან ორზე მეტი თუ არს ჩვენი სახელით, მე ვარ მათ შორის, უფალი ამბობს. აი ეს ჩვენ ათვლა იწება ორიდან, რითმები მეძახის შორიდან. ცაზე მზე თუა მოვიდა სიყვარულის დრო, მოვიდა ძმაო. ასე რომ მე მიყვარს, რომ ჩაუყვები მტკვარს, მე მიყვარს, რომ ამხედავ ცას, მე მიყვარს. ყოველთვის მიყვარს, ხვდები და თუ არ მიყვარს ამ შემთხვევაში, სასწრაფოდ მოვიცებ ხოლმე ჩემს თავში იმ მიზეს, რომ ეგება მიზეზზე მაინც დავაფუძნო ჩემი სიყვარული, თორე მიზეზზე დაფუძნებული სიყვარული სინამდვილეში არ არის სიყვარული, ჩემო გიორგი, არის სიყვარულამდე რაღაც გასავლელი ნაბიჯი. თორემ გიყვარდეს მტერი შენი, ეს არის გვირგვინი ქრისტიანი კაცისა. როდესაც შენი აკურთხე მაწყევარი შენი, როდესაც შენი მაწყევარი და მაგინებელის შემდეგ გინების შემდეგ შენ ლოცვას გაუგზავნი მას. როდესაც ერთ ლოყაში გაგარტყავენ მეორეს მიუშვერ, მას უკვე მტერიც განქარდება. მტერი როგორც მოკვლით შეიძლება რომ განქარდეს, ისე შეიძლება რომ შემოირიგო და შეიყვარო და შეგიყვაროს მან. მანდაც განქარდება მტერი. ასე რომ შენ უნდა აირჩიო რა გზა. ორა 100 მილიარდი პროცენტით გეთანხმები და მოყვები ყველა ფაზაში. და მიჩდება ერთი ქვეკითხვა რა. ხო ძმა. მაინც გარემოს უბრუნდები და რატო? მაგის მეასედი გულწრფელები ვიყოთ. მაგის მეასედი მე პირადად. როგორც შენ იცი, შენი დემონები, მე ვიცი ჩემი დემონები და ჩემი შიგნით კაცობა და სათავდება და სადიწყება და სადრაზე მუშაობ. ძმახ. მაგის მეასედი თმენის უნარი არ მაქვს, თუმცა მუშაობ. მაგის მეასედი შენდობის უნარი არ მაქვს. ამას პირდაპირ, მაგრამ მე ამას ვაბრალებ გარემოს გამოძახილს. უყურე, რისი თქმა მინდა რა, ბევრი რო არ ვილაპარაკოთ რაღაცა ბოდიშ და ვერბალური ფაღარათი რო არ იყოს. შენ როდესაც ესეთ ფუნდამენტალურ სისუფთავეზე ლაპარაკობ და გასისხორცებული გაქვს ეს ყველაფერი. ამ ფონზე საქართველოში, ქვეყანაში, სადაც ქრისტიანობა არის რელიგია, რომელიც ჩემი სუბიექტური აზრით ეგრე რო ესმოდეთ, გადავრჩებოდით, მაგრამ მაგის მეასედი არ ესმით იმ ადამიანებს, ვისაც უნდა ესმოდეთ. არ ვეხები პოლიტიკას, არ ვეხები ეკლესიას, ინდივიდებს ვეხები, ხო? შეგვიდეს უფრო, ხო? ინდივიდებს ვეხები. რაში, რანაირად პოულობს სტიმულს? რომ აი მაგას მიაწვე. ჩემო კარგო კაცო. ანუ ღმერთი მინახავს. აი ხო, რაღაცა სხვაზე, იმიტომ რომ გარემოში ვერიპოვი, მე ესე მგონია რა. არა, ყველგან მინახავს ჩემო გიორგი. აქ რომ მოვდიოდი, აქ რომ შემოვედი, შე რო გიყურებ. რომ სუნთქავთ, მივირთმევთ. ღმერთი მინახავს ძმაო, ღმერთი შემხებია ძმაო. და ამას შენ თუ თავად არ ინებებ თავისუფალი ნებით. მე მე ნებავს რომ ღმერთი იყოს ჩემში, მე მე ნებავს რომ ღმერთი შემეხოს, უფალო შემიწყალე, უფალო მოდი ჩემთან, უფალო თუ არ ინებებ, უფალი არ იძალადებს მაო შენზე, შენზე ერთი წამი არ იფიქროს, უფალი შემოქმედი ამ დაუსაბამო გალაქტიკისა, შენ მოკვდავს იმხელა უნარი და საშუალება მოგცე რომ აი ეს დიდი უზენაესი შემოქმედიც კი ვერაფერს ვერ უზამს შენს თავისუფალ ნებას, იმიტომ რომ მან ასე ინება. ამით გამსგავსა საკუთარ თავს ყველაზე მეტად, რომ უფალი არის თავისუფალი ნებისა და მისი შვილები ჩვენ გავხადა თავისუფალი ნებისა ძმა. ამაზე დიდი თვით შეფასების უნარი კაცი რომ დაფიქრდეს რომ თავისუფალი არჩევანის თავისუფალი ნების უფლება აქვს მას. ჩემო მზე რა ამაზე დიდი ამპარტავნება ერთის ხრევ რამ უნდა მოგიტანოს შენ რომ მე ღვთის შვილი ვარ და თავისუფალი ვარ, მაგრამ აი ამ დიადი განსთის შემდეგ უცბად გახსენდება რომ უფალი ემნო ჯვარს. გახსენდება რომ უფალმა ფეხები დაბანა თავის მოწაფეებს.
გახსენდება რომ მკვდრები აღადგინა და მადლობა არ მიუღია. ბრმანი თვალხილული გახადა, მადლობა არ მიუღია, არ ციტხობდა არაფერს. ასე თავა დაკეთებდა მორჩილად და ერთი ცოდვის უქონელიც კი რა გავაკეთეთ მისმა შვილებმა? ჯვარს ვაცვით, გავამათრახეთ, შევაგინეთ, შევნერწყვეთ, გავყიდეთ 30 ვერცხლად. და უცბად მე რომ კონდეს იმის ამბიცია რომ ვიღაცამ ჩემზე რაღაცა უგითქვას და დაივანებს უცბად ჩემში ეს ეგოისტური ამპარტა, მე როგორ მაკა, მე როგორ გამიბედეს და მე გეტყვი ძმა ვერც. რაც არ უნდა ბილწი იყოს კაცი თუ დედაკაცი, მწყევარი. არ არსებობს წყევლისა და გინების ის ფორმა, რა ფორმაც ზუსტად შეურაცხყოფს ადამიანის დაცემულ ბუნების საპირწონეს. არ არსებობს. კაცის დაცემული ბუნება თითოეული ყველაზე პატიოსანად მაცხოვრებელიც კი უფალმა იცოდეს. თავისი დაცემული ბუნებით. იმდენად ცოდვილია რომ კაცი თუ დედაკაცი ვერ შეურაცხყოფს ბაგისმიერად იმის საპირწონედ რა სიღრმეშიც ადამიანი არის დედამიწაზე ცოდვილი ძმა. ასე რომ ვიღაცა რომ რაღაცას მოგვაძახებს და ჩვენ ავავენთებით ეს როგორ მაკადრა შვილო, გაიხსენე ღმერთს, ვაკადრეთ, ღმერთი ვაცვით ჯვარს, უგვემეთ, ვაკინეთ, შეურაცხყეთ და ჯვარს ვაცვით და მოვკალით და შენ გაქვს პრეტენზია ცოდვასა შინა, ქშვა შენ დედამან შენმან და შენ გაქვს პრეტენზია რომ შე როგორ გაკადრე ეს ძმა. პავლე მოციქული ამბობს მე ვარ ცოდვილი პირველთა შორის. და ხა მე როგორ გითხრა ჩემ კაი ბიჭობაზე ძმა? უბრალოდ აქ საუბარი იმაზე არ უნდა იყოს, რომ შენ კარგი ხარ, მე ცუდი ვარ. ან პირიქით. აქ საუბარი იმაზე უნდა იყოს, ძმაო, არ ვიბარებ შენ სახსარებას. მე შენ მიყვარხარ. იმიტომ რომ ჩემი ძმა ხარ, мама ერთი გყავს. ადამიანის მოდგმისანი ვარ, წინაპარი ერთი გყავს. და რომ იმემართავს ძმებისთვის, ძმაო, მე რა შენი ძმა ვარ, რო ზოგს უთქვამს კიდეც და ამიხსნია თუ რა როგორი ძმა იყო ის ჩემი. შემდეგ შენდობაც უთქვამთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასე ვფიქრობ, რომ ადამიანი იმიტომ არის ადამიანი, რომ უთუოდ აქვს უნარი განღმრთობის. და უფალი იმიტომ შეიმოსა მონის სამოსელი, როგორც არის ახარებისეულად, იმიტომ განკაცდა, რომ უფალი განკაცებული. ეს მაგალითია იმის, რომ კაცი განიღმრთოს და ამის იმედი ჩაგვისახა, რომ თუ უფალი განკაცდა, ესე იგი კაცსაც შეუძლია განღმრთობა. და კაცისა და ღმერთის ერთობა თუ დაირღვევა, კაცი ხდება ჩვეულებრივი ცხოველი ღმერთის გარეშე, რაც არ უნდა მას ბევრი დიპლომი ჰქონდეს, რაც არ უნდა ბევრი ოქრო და ვერცხლი ჰქონდეს მას, დაუნჯებული ამა თუ იმ სოფლიო ბანკში ან ოფშორებში, როგორც ამბობენ, აქ მნიშვნელოვანია კაცში ღმერთის არსებობა და სურვილი კაცისა განაღმრთობისა. სამება ერთარცება განუყოფელი, მოგეხსენება უფალია. და სამოთხეში მოხვედრა ნიშნავს, აი ამ სამებაში მეოთხე რომ შენ იქნები წევრი, სამების წევრი, ანუ განაღმრთობა ეგ არის რა. სამოთხეში გვინდა, სამოთხეში თანხوار გვინდა, სამოთხეში, ანუ სამებაში ხარ მეოთხე შენ. და უფალი ქმნის კაცს მხოლობით რიცხვში, ინდივიდს მხოლობით რიცხვში. ჩვენ როგორც რაც არ უნდა ტყუპისცალივით გგავდეს ძმა შენი, ხალი ხალთან გქონდეს და გქონდეს მას, არ არსებობს ძმა, ის ინდივიდად შექმნილი ცალკე სულია, ერთპიროვნული და შენ სხვა პიროვნება ხარ, ასე მხოლობით რიცხვში შექმნილი. ასე რომ უფალი თითოეულ ადამიანს თავისი მზრუნველობით, როგორც დედა თითოეულ შვილს, мама თითოეულ შვილს ცალ-ცალკე ინდივიდუალურად ზრუნავს და უყვარს, ასე უყვარვართ უფალს, ასე ინდივიდუალურად, ასე ცალ-ცალკე. როდესაც ეკლესიაში მსახურებაზე ვდგევართ, გასაგებია ეს ერთობლივი მსახურება, მაგრამ იქ ინდივიდები მხოლობით რიცხვში ვდგევართ ამბიონის წინ და გვასიარებს მოცხარი და როდესაც მივიახლებით 1000 წლის შემდეგ ჩვენ უფალს, იქ ასე მხოლოდ შენ და ღმერთი, მხოლოდ მე და ღმერთი დავდგებით და იქ აიხდება ყოველ დააფარულს ფარდა. ასე რომ არ არის დააფარული რომელ არ გაცხადდეს და მე ვცდილობ რომ
პირველ რიგში ეს ბრძოლა ჩემგან იყოს სიმართლით წარმოებული რა. არა იმიტომ რომ ვინ რამდენ მოწოდებაა. ანუ მართალი ვიყო რა. არა აქვს მნიშვნელობა აქ ჩემოგიო რამდენი კამერა იქნება, საიდან ვინ ქვიყურებს. მე მახსოვს ყოველთვის ღმერთი. წვერმოსილებით ჩოხის ჩოხით რომ შემოსილი ვარ ამიტომ ფრაკით შემოსილი ვარ დახეული ჯინსებით, ტყავით შენ არ ყოს ბაიკზე ზიხარ მოტოციკლზე მაიბახზე ფერარზე მნიშვნელობა არ აქვს გახსოვდეს ღმერთი და გახსოვდეს რომ ღვთის შვილი ხარ და მოიქეცი ისე როგორც მამას მოუხდება მამას მოეწონება და შენ მოგიხდება ეს რა აი პირველ რიგში ვიტყვი რომ მე მგონი კაი აზრია რომ აი კონკრეტულად ეს მონოლოგი აუდიო ვერსია გავაკეთო იმიტომ რომ ვინა თერაპიას აქცია მონო და ხა მოსვენა და ცალკე ვერსია ჩაუშო რომ თერაპია ჩაიტაროთ ხოლმე სათნოების გილე გუყურე როგორ ძმას ისე გეტყვი ხო ძმა მე მაქვს ჩემი შეხედულებები ბევრ რაღაცაზე იმიტომ რომ ცხოვრების გარკვეულ ეტაპზე რაღაცები ხდება რა ღმერთ ჩორდები ღმერთი შენში ტრანსფორმირდება ღმერთის ფორმას იცვლის მერე იდეა გეკარგება იდეას პოულობ მოკლედ ეს ბრძოლები სუ არის რა შესაბამისად მე რო ეხა შენთან თქვა მე ვიქნები როგორი აფერისტი იცი რომ მე რელიგიური ვარ თქო მე მოვიტყვი მაგრამ მე მორწმუნე ვარ რაზეც თავს დავდებ ეს ორი ჩემთვის სხვადასხვა მიმართულებაა ხვდები რელიგიურობა და მორწმუნეობა ჩემთვის სხვადასხვა არის მე ღმად მორწმუნე ვარ მაგრამ ნაკლებად რელიგიური ვარ რისი თქმა მინდა რა მე კონკრეტულად მაქვს ესეთი აღქმა რო გავაკეთოთ სეგრეგაცია კარგი და ცუდი ადამიანის ყოველას გვაქვს ჩვენი წარმოდგენა შავის და თეთრის ზედაპირული მაგრამ აი ცუდი რა არის კარგი რა არის რაღაცა დოზით ხო გვაქვს თავში აი ბოროტების კი რას ფორმები ხო რაღაცა ფორმულები არის და ის გაძლევს მე რე შედეგს ეს არის ცუდი ეს არის კარგი ნებისმიერ ასპექტზეც ადამიანზე და ასე შემდეგ დასკვნები სუ მინდოდა ოდესღაც ბავშვობაში ალბათ იმიტომ რომ მოდაში იყო ჩვენი ტოლები ვართ რა მე შენ 16 დღი დიდი ვარ იმ დღეს გავარკვია 16 დღი დიდი ვარ ტოლები ვართ 1-90-იანების შვილები ვართ და მე მახსოვს როდესაც მე ვიყავი 12-13 წლის ეს იყო მოდაში ეკლესიაში სიარული რა ეს იყო ერთგვარი მოდა ბიჭებისთვის ქუჩისთვის ხელზე კრიალოსანი ასე შემდეგ სამ რაღაცა მოდა იყო რომელსაც მეც ვიყავი აყოლილი თუმცა ამ მოდის აყოლამ თავის დროს რაღაცა მარცვლები ჩაყარა ჩემში რომელსაც კი ფესვები გაიდგა ეს არის ჩემი ბავშვობის მაკაცის დედის დამსახურება დედაო არის და მთელი ეს ბიჭები მოკრიბა და ლურჯ მონასტერში мама დავითთან დავდიოდით ვიყავით მრელში წლები და ყოველ შაბათ კვირას ახსარებას ვაბარებდი ეზერ მაგრამ ეს იყო ბავშვური აი ამის ეგიდით ინერცია ანუ დიდად არ ვიაზრებდი ხვდები? ვცდილობდი რომ გამეაზრებინა, მაგრამ არ ვიაზრებდი. მე მოვიდა ასაკი, როდესაც რეალურ სირთულეებს 18-19 წლის მე დავიწყე ცხოვრების რეალურ სირთულეებთან ბრძოლა, როდესაც შენ თვითონ გიწევს რაღაცეებზე ფიქრი. ანუ გამზადებული ინფორმაცია, რომელიც ბავშვობიდან ჩამიდეს, შენ თვითონ იწყებ გაანალიზებას. ანუ შენივე ცოდნის გატესტვას იწყებ შეკითხვებით და გაანალიზებას. ერთია რომ გეუბნებიან ბავშვობაში რომ ცეცხლი წვავს. ეს იცი, ეს ინფორმაციის დონეზე იცი, მაგრამ სიტყვაზე 19 წლამდე ცეცხლთან არ მისულხარ, მაგრამ იცი რომ წვავს. აი 19 წელს ასაკში პირველად რომ ეს გააკეთო, რა, ე, წვავს. აი ეგრე დაიწყო ჩემო ცნობიერება, მუშაობა და ფიქრი რაზე იცი? ფუნდამენტალურ შეკითხვაზე. რა არის ცუდი და რა არის კარგი? და სუ დღემდე არის ესეთი ბრძოლები და მთავარი შეკითხვა რომელიც მაქვს ხოლმე დღევანდელი ამ სახელმწიფო მე ჩემი ქვეყანა მტკივა და იმიტომ ვილაპარაკებ ჩემი ქვეყნის ფონიდან გამომდინარე ღმერთ ესეთ შეკითხვა რა რაოდენ უხეშათაც არ უნდა ჟღერდეს ვიცი რომ ძმა ხარ და უხეშათ არ მიიღე რამდენად უნდა იყოს ღმერთის ფაქტორი და უღმერთობის ფაქტორი შენთვის იმის მამოძრავებელი ძალა რო იყო კარგი. ანუ რისი თქმა მინდა? შიშის ნიადაგზე მიხვდი განკითხვის, ჯოჯოხეთის, ამ პირიქით ცხონების და სამოთხის გამო ან იმის შიშით იყო კარგი, ეს არის ფორმულა თუ უბრალოდ უნდა მინდოდეს, იმიტომ კი არა რომ დავისჯები, იმიტომ კი არა რომ ცხონდები. უბრალოდ მინდა ვიყო კარგი ადამიანი. მაგრამ რა არის ეს კარგი? ა
აი მოდი მაგაზე ვისაუბროთ. ჩემთვის სიკარგე რა არის, იცი? სიკარგე ცუდი ფორმულირებაა ჩემი მხრიდან. მოდი, კაცი საერთში გამოიხატება. უყურებ, ჩვენ ხო წარმავალი სამწუხაროდ ან საბედნიეროდ? უფრო საბედნიეროდ. ფასი არ ექნებოდა მაშინ არაფერს. საბედნიერო წარმავალი ტიპები ვართ. საშუალო რიცხვი გვაქვს რაღაცა ციფრების გამოყოფილი, თუ მივახცევთ ის სიკაია, თუ არ მივახცევთ, ნუ ხდება ხო. აი ჩემი ახმით, აი ამ მონაკვეთში მე მინდა რომ დავტოვო რაღაც დადებითი კვალი იმ ადამიანების, ვინც აი ამ გზის მანძილზე ერთხელ მაინც შემეხო. აი მათ ცნობიერებაში დავტოვო კვალი, რომ კარგი გავაკეთე. კარგი კიდე ისეთი მცნებაა, ვისთვის რა არის კარგი. მინიმუმ რა მინდა, იცი რომ ცუდი უფრო მარტივი ასახმელი არის და ცუდი არ გავაკეთო. ანუ რელიგიის მარამარტო რელიგიის რასის ფორმის აღქმის გემოვნების გამო მინიმუმ გული არ ვატკინო. ანუ აი ეს იმდენად მარტივი ცნებაა ჩემთვის. ადამიანს არ შეულახო თავისუფლება. ცემის ინდივიდუალიზმის პატივი, რასაც არ უნდა ცემდეს თავყანს, როგორც არ უნდა ცემ. ანუ მინიმუმ ამითი გული არ ვატკინო, იმიტომ რომ ეს მარტო ეგოს მოფხანა არ. მეტი არაფერი, მარტო შენი ფხან ეგოს, იქ თავდება რა, ზეგავლენა მოგონილი ფრაზა არ. თუ ადამიანს არ შეისმინა შენი და თვითონ არ გამოყვა, შენ ვერ გაიყოლებ, შანსი არა, ეს არის ეგოს მოფხანა. ამიტომაც ჩემთვის ეს ახმა არის, რომ იმიტო კი არა, რომ ღვთის სიყვარულიან შიში მამოძრავებს, უბრალოდ აი ამ ინდივიდებში ვისთანაც მე შეხება მექნება. ეს რამდენად გამომდის, ეს უკვე სხვა არის. ამაზე მუშაობ, როგორც ჩემ თქვი, რომ ამაზე შიგნით პროცესები მუშაობს. მინიმუმ კვალი მინდა დავტოვო ისეთი, რომ თუ არ მასიამოვნა, არ მატკინა. ნებისმიერ ტკივილს გულისხმობ. ანუ მინიმუმ გული არ მატკინა, ფიზიკურად არ მატკინა, კონფლიქტში არ შემოვიდა, ჩემ თავისუფლებას არ შეეხო, ჩემ აზრს არ შეეკამათა ამ პატივისა, ან უბრალოდ მოისმინა. ნუ რამდენად ყველაფერის ყველაფრის რეზუმირება რო გავაკეთოთ, რამდენად სწორია რომ ღმერთი იყოს ფაქტორი შიშისა, რომ ესე თუ არ ვიზავ, ეკლესია ავაშენო იმიტომ, რომ ამას დაინახავს. მიხვდი რას გეუბნები? მათხოვარს კუჩაში ხურდა გაუწოდო, ამას ხო ვერ აკონტროლებ, ეს ხო ცნობიერია იმ გაწვდენის დროს, იმ დახმარების დროს. თუ ერთი წამით მაინც შენ გაქვს ფიქრი, რომ ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ მე აიქ 1000 წლის მერე განკითხვის ჟამზე სიას რო გააძრობენ კარგების და ცუდების, აი იმ კარგებში პლუსი იქნება. მიხვდი, ანუ აი ამის ეგიდი რო გავთიშოთ. კი. როგორ უნდა ვაკონტროლოთ, რომ უბრალოდ კარგი მოქალაქეს თავი გას რაღაცა კანონის მიხედვით კარგი ადამიანი იყო, არა რელიგიის, არა პარტიის, არა ძმო, უბრალოდ ადამიანი იყო კარგი. მადლობა ჩემო კარგო კაცო, ასეთი ძირფესვიანი კითხვისთვის და გააზრებისთვის. იმედი ბევრი უაზროთ არ ვილაპარაკე, იმედია. შენ რომ არ გქონოდა ნაფიქრი ამაზე, ძმა, შენ ასეთ კითხვასაც შენ ძმას ვერ დაუსვამდი და მადლობა რომ ნაფიქრი გაქვს ამაზე. ერთს დავიწყებ მაშინ ერთით თავიდან და ერთს გეტყვი რომ გულთან ხილავი, ანუ უფალი საახლოს კაცის გულში უპირველესი. და გულმა იცის მხოლოდ და მხოლოდ და გულთან ხილავმა კაცის ნამოქმედარი ეს სარგებლის მიღებისთვის არის გაკეთებული თუ უბრალოდ სიყვარულით და მეტი არაფრით. როდესაც შენ მათხოვრის მოწყალებას ვინც ითხოვს იმის მაგალ მეც მათხოვარი ვარ. მოწყალებას ვითხოვ, ღმერთო წყალობა, მომადლე, ღმერთო ჯანმრთელობა, ერთობა ჩვენს. ან მათხოვარი არა ვარ, მადლის აბარა ვარ. თავისთავად ფორმა სხვა. ყველანი მათხოვრები ვართ. თავისთავად აბარა. ასე რომ დიახ, არ გაიგოს ვინმე მაგალიდან ვესაუბრები ვინმეზე. ან სხვა. არა, აბსოლუტურად გასაგებია შედარება. როდესაც მოწყალებას ითხოვს კაცი და ჩაივლის კაცი და იმიტომ მაძლევს ფულს, გროშებს თუ მილიონს, ამას მნიშვნელობა არ აქვს. რომ შენ თქმის არ იყოს წარდგება ღვთის წინაშე იქ ლეუსი ჩაუწეროს ვიღაცა. გამორიცხე რომ მისი გაღებული მოწყალება შეიწიროს, არ შეიწირება ძმა. ერთხელ მე და ჩემმა ძმა კაცებმა ისე მოხდა რომ ამაზე ბევრი ვიკამათეთ რა. სიტყვა სიხარული და სიტყვა სიამოვნება. ჩემი ძმა კაცს მეუბნება რომ გილიგო მოწყალებას რო ვიღებო და ვეხმარებიო, სიამოვნება. მაპატიე. ხო ძმა.
ძალიან მნიშვნელოვანი ორი ფრაზა თქვი ხა ჩემთვის ზუსტად იმ კონტექსტში როგორშიც მე მინდა და მე რე დაუბრუნდები ამ ფრაზას დეფინიციას დაუბრუნდეთ კი ძმა მიხარია რომ ეგ თქვი ეგ ზუსტად მაგ კონტექსტში ბოდიში რომ გაგაცვეთინე გააგზელი მე ომ სიამოვნებს რომ ეხმარები მე ვთხარ ბიჭო კი არ უნდა სიამოვნებდეს უნდა გიხაროდეს და მადლობდე უფალს რომ შენ შეგიძლია რომ მას მოწყალება გაუყო кайურე რამიშილობა აქვს ერთი და იგივე არ არის ძმა სიამეთა დათრგუნვაშია მთელი მართმადებლური ფილოსოფია და სიხარულე არის ზეცამდე აღმაყვანებელი ეს ერთი ხორცი სიამოვნება ხორცისთვისება და სიხარული სულისთვისება ეს ორი სხვადასხვა ფრაზა ერთმანეთის საწინააღმდეგო ფრაზა და როდესაც შენ არ ხარობ სიკეთის კეთებით არამედ შენ რაღაც მათემატიკური გათვლა გაქვს რომ ეხლა აქედან ამას მივცემ, всё ერთი სიკეთე მაქვს აქეთ. პრაგმატულად აზროვნებ, ხო? ეგ ჩემო კარგო კაცო, ძალიან შორს არის ქრისტიანი კაცის სათნო გულისგან. როდესაც ღმერთზეა საუბარი და რელიგიაზეა საუბარი, წეღან როდესაც თქვი ჩემო გიორგი რომ მე წამს, მაგრამ რელიგიური არ ვარ, წამს სიტყვა. როგორ შეიძლება ჩვენს ღმერთზე თქვა იესო ქრისტეზე? სამებაზე ერთარსებაზე ისე შეიძლება თქვა ბოროტზე და ავად სახსენებელზე რომ წამს და გჯერა ჯვარი გვეწეროს ძმა და ამ შემთხვევაში რელიგიას სიტყვას აქვს ერთი დაატვირთვა ქრისტიანი კაცისთვის ეს არის სწავლება სულიერი ცხოვრებისა სულიერი დაბრკოლებებისა თუ ასე ვთქვათ სათნოებებისა თუ რა რიკა, როდესაც შენ გინდა რაღაც ენის სწავლა და უფლება, ხო, იმ ენის დედაენას იღებ, ლიტერატურას იღებ, სწავლობ, კითხულობ, როგორ განვითარდა ენათმეცნიერება, ლიტერატურა, ენა იმ კულტურაში, ხო, იმ ეთნოსში. და შემდეგ ეუფლებ იმ ენას. ასე არის საღვთო ენაც, ეკლესიის ენაც, სასულიერო ენაც. თუ შენ წმინდანთა ცხოვრებას არიცნობ, თუ შენ არ შეგხებია ზიარების ჟამს ღმერთი, თუ შენ არ გიმარხულია, თუ შენ თუნდაც მარხვის გამო არ მოგითმენია ვნებით მშვენიერი სამბორი, შენ ვერ გაიგებ რაც არ უნდა კიდევ ამბობ დაურიგო ნახევარ ქვეყანას იმის მოლოდინში რომ შენ ვიღაცა სამოთხეს დაგიმკვიდრებს ოდეს. გამორიცხულია ეს იწება ქრისტიანი კაცის სულიერი გაზრდა რელიგიური სწავლებებიდან. შემდეგ რელიგია უკვე ცალკე მდგომი აღარ ხდება. შენ აი ამ ცოდნის მიმღები უკვე გადადიხარ სარწმუნოების პირველ ეტაპზე. შემდეგ ეს სარწმუნოების გამოცდები ძალიან ძლიერდება. შენში როგორც იმატებს რწმენა, ბოროტი არც ჩვენერად ვისკის არ სვამს, არც ყავას, არც ჭამს, არც ძინავს ძმა, არც სუდად ხდება. ის ყოველთვის კარგად არის იმისთვის რომ ჩვენ სადღაც მახე დაგვიგოს და ეს გგონია სხვა არის ვინმე ეს ჩვენივე თავია ჩვენივე ადამიანური ცხოველური ბუნება და წეღარ ვამბობდი ჩემო გიორგი კარგი ადამიანი თუ ცუდი ადამიანი აღარ ჭირდება ადამიანს კარგი ან ცუდი ან ადამიანი ან არა ადამიანი ეს არის დეფინიცია ასე რომ კარგი და ცუდი არ არსებობს არსებობს ან ადამიანი ან არა ადამიანი ან კაცი ან არა კაცი კარგი კაცი ილიამ თქვა კაც კაცურის დამატება რომ დაჭირდა მაშინ წახდა ქვეყანა ასე რომ ჩვენ რაღაცნაირად სიტყვებს აბუჩად ვეპყრობით არ ვაანალიზებთ მე პირველ რიგში არ გეგონო რომ მე რაღაც პროფესორი სენტ გელაპარაკები ძალიან ბევრი შეცდომა სუშვებს აუბრის დროსაც ფიქრის დროსაც საქმის დროსაც ძმა უბრალოდ როგორ არიცით როდესაც შენს ძმას ეუბნები შენს ახსარებას შეიძლება გული გაუსკდეს ისეთი რაღაც მოისმინოს შენგან, შენი შეცოდებისგან და თქვას რომ ძმაო, შენ ისეთი კაცი არ ყოფილხარ მე რომ მეგონე და აღარ მინდა შენთან ძმაკაცობა და ბიჭო, ისეთი საყვარელი კაცი მოგცილდეს გულიდან და ცხოვრებიდან რომ შენს გული გაგისკდეს და იმასაც ალბათ თავისი დაემართოს. ამიტომ არის ეკლესია მოძღვარი, მოძღვრის ჯვარი ძალიან დიდია. მოძღვარს ეუბნები წარმოიდგინე 1000 სიბინძურეს შემინდოს უფალმა და პატივსემულმა სმენელმა და მაყურებელმა. მაგრამ მას მაინც უყარხარ შვილი, როგორც შვილი. გიკრავს გულში, კვლავ გასწავლის. 100 ჯერ რომ ერთი და იგივე ცოდვა უთხრა, 101-ეთ იგივეს გაგიმეორებს, სიყვარულით გულში ჩაგიკრავს და გაზიარებს ძმა.
შეგინდობს მავ, ნუ გეშსმოგცემს მავ. შენ როდესაც უბრალოდ შორს მამზირალი, განკითხვის ტონით, უსიყვარულოდ, ამა თუ იმ ფილოსოფიების დარწმუნებული ვარ დამახინჯებულად ცოდნით, შენ იწყებ რელიგიაზე, სარწმუნოებაზე, ქრისტიანულ რწამსე საუბარს. სინდის ფიცავრა, ეს არის პირველ რიგში ძალიან დიდი შეცდომა კაცისა, რომ ეს იმხელა სიბრძნეა. მე მყავს არამართმადებელი ძმები ჩემი, მაგათ ვენაცვალე. და დღენიადაგ ძალიან დიდი სიყვარულით გამოვირჩევით ერთმანეთის მიმართ. ისინი ცდილობენ თავისას დამტკიცებას სიყვარულს მე ჩემსას. ოღონდ ეგ იცოდე ჩემო კარგო კაცო, რომ ცხონდი და შენს გარშემო ცხონდებიან ათასეულნი. არ დაიწყო სხვა ადამიანის გამოსწორებით. არ დაიწყო სხვისი ჭკვის სწავლებით. არამედ შენი თავის გამოსწორებით დაიწყე, შენი თავისვე ჭკვის სწავლებით დაიწყე. მე რასაც ვამბობ ამას, პირველ რიგში საკუთარ თავს ვუმეორებ ახლაც და როდესაც ვუმეორებ ან ვამბობ ხოლმე, სადაც ვარ, მაშინაც ჩემო კარგო. კიდე მე ასეთ ამ ტექსტიდან გამომდინარე, რასაც ვისმენ. კიდე უფრო მიღრმავდება შეკითხვა. ვაი რომ მიღრმავდება, ძალიან გული მткиვა რომ მიღრმავდება და კიდე უფრო მე ამაყება რომ ესეთი მიდგომა გაქვს ძმას პირდაპირ გეუნები და რატო? ყურემ, ძალიან დიდი თემაა, მაგრამ ესე რო ავიღოთ, რომ პატივისცემა რელიგიის, შენ თქვი, ყავს არამართმადიდებელი ძმებიო, ასევე არამართმადიდებელი დაწყებული სხვა რელიგიის და შეიძლება არც ერთი რელიგიის ათეისტები. ანუ ადამიანს მე პირადად საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს რელიგიას, ხვდები, ადამიანი ჩემთვის ინდივიდია და ის ადამიანი უნდა მიყვარდეს და მე მისი მწამს უნდა ვცე პატივი და მის არჩევას. ზუსტად მაგას, აი ზუსტად მანდავა. უყურე იმის გამო, რომ მე ჩემი პირადი სუბიექტური აზრია, რომ ბიბლია сахарება ძველი ახმა ახალი ახ მნიშვნელობა არ აქვს, უფრო ალბათ ახალი ახთმა და მაგასაც დავკონკრეტები რატო. იმდენად გენიალური ენით არის დაწერილი, იმდენად გენიალური, რომ აი სიტყვაზე შექსპირზე რო ამბობენ, რომ იმდენი ძირი აქვს, რომ რეჟისორები მაგით кайფობენ, რომ რასაც უნდა იმას ჩადებენო. ჩემთვის ეგ მინუსი აქვს სიტყვაზე, ჭეშმარიტ სიტყვას, იმიტომ რომ შესაძაც მე გავეცანი თავის დროს ბჭყალებში რელიგიური ლიტერატურას და ყველა თეზისი მომეწონა, ყველა თეზისი გავიაზრე მეტნაკლებად, რა ჩემი ცნობიერებიდან გამომდინარე და ჩემი ცოდნისგან და რაღაცა გამომდინარე, მომეწონა, დავეთანხმე და მინდოდა გამეზიარებინა. ამ წიგნს აქვს ერთი უზარმაზარი ბჭყალებში მინუსი, იმდენად რთული ენით არის დაწერილი, კარგი გაგებით, რომ ინტერპრეტაცია შეიძლება ადამიანმა წლების ასწლეულების მანძილზე რიტორიკა შეცვალოს. ამის გამოძახილი იყო ინკვიზიცია, დევოს ულტეს ყვირილი, ინდულიგენცია და ასე შემდეგ. ანუ დამახინჯებული ინტერპრეტაცია სუფთა სიტყვის. უმარტივესი თეზისების, თუ შენ არ გაქვს რაღაცა პირადი ბოროტიზრა ხო, რომ ეს აქციო იარაღად. ანუ უმარტივესი ფრაზაა ჩემთვის, ებრძოლე ცოდვას და არა ცოდვილს. ამაზე მარტივი რაღა უნდა გითხრან. შენ რაშინა არ ჩადებ ამაში? ეს უკვე შენი ინდივიდუალური ეგოს გამოძახილია. რისთვის გინდა ეს სიტყვა? მიხვდი რას გენ, ანუ რატო თქვი ეს ყველაფერი? აი ამის ფონზე რომ მე ვხედავ რელიგიას, რომელიც მე მონათლული ვარ ქრისტიანად. მე ყველა რაც ასჯერ მეტად ჩემზე კარგად შეგიძლია ციტირება დარწმუნებული ვარ, რომ მე ეგრე არ მახსოვს, მაგრამ ის ფუძისეული ფრაზები, რომელიც მე დაამახსოვრე და ჩემს რაღაცა სენსიტიური და მნიშვნელოვანი გახდა, მე ამას ერთქვაში არ ვხარშავ, 80%-ში ვერ ვხედავ. იმდენად დამახინჯებული მოდის, რომ მიჩდება კითხვა, რომ ადამიანები, რომლებიც კიდე ერთხელ ვიძახი, არ ვხარშავ რა, არიან ინდივიდები, ბერები, მამაობები, რომელსაც ისეთ პატივსაცემ რომ მეტი არ შეიძლება, მაგრამ სამწუხარო ჩემ რეალობაში, ჩემ გარშემო ადამიანები, რომლებიც პირდაპირ მოვალეობას იკისრებენ თავის თავზე, რომ უფრო მაღალ საფეხურზე ცნობიერების იდგნენ ვიდრე მე ვარ, რიგითი მოქალაქე, რომელსაც ამბიცია არ მაქვს რომ მე გათვიცნობიერებული ვარ კარგად რელიგიაში, მაგალითის მაგივრად შენ ახსენე ჩაგიხუტებს, მე ძალიან მინდა რომ ეგეც საქართველოსში, შე როგორი საქართველოს ეხა მოყევი, ჩემთვის ეგ არის 20% კარგ შემთხვევაში. ანუ მე ძალიან მინდა რომ ეგეც საქართველოსში ვცხოვრობდე, ეგეთ მამაოებს ხედავდე უმეტესობას მინიმუმ მაინც, რომელიც ეგოს გათიშვით მიიღებს
ჩაიხუტებს დამელაპარაკება, კითხვაზე პასუხს გამცემს, ან იტყვის, რომ ერთად მოვიფიქროთ, ერთად გავიაზროთ, მეც არ ვიცი, არავინ არ ვიცით, არავინ არ ვიცით, მაგრამ სამწუხაროდ მე დავმარცხდი მაგაში. მიხვდი რას გეუბნები, იმდენი უმეტ გაცრუება მქონდა მაგალითების და პერსონალიზაცია გავაკეთე იდეალების და ვერ ვიპოვე. ვისაც კი ვთქვი, რომ ავტორიტეტია, იმდენად ჩემ ფასეულობებთან აცდენილი რაღაცეები გავაკეთა, რომ მივხვდი, რომ შე რომ მე მითადაგებ სიყვარულს. ფასეულობასთან არა, საღთო ფასეულობას. ხო, საღთო, ბოდიში, საღთო ფასეულ იმდენად აცდენილ საქმეს აკეთებ. ესმის ჩემო. რომ რანაერად ესმის. და ეგ მივხვდი, რომ მარტო ჩემი პრობლემაა. სიტყვაზე მე დავაბრალე იმ ადამიანს და მე დავაყენე ოდნა უფრო მაღლა, ისიც ადამიანია, ხვდები? ისიც ადამიანია. მე თქვა შენ გაიდეალე. ყოველთვის ჩვენი პრობლემა. ეგ არის რომ შენ გაიდეალე. უფალი ამბობს. აბსოლუტურად ჩვენი პრობლემა. ერთი კაციც რომ დააბრკოლო ჩემსკენ მომავალიო, ჯობია ლოდი მოიბადა ზღვაში ჩაინთქაო, ვიდრე ჩემამდე მომავალი კაცი დააბრკოლო. ღმერთმა შეუნდოს, ოდეს ჩვენ შეგვინდოს, ვინ დაგვიბრკოლებია უფალმა უწყის გიორგი. მაგრამ შემოსილთ 1000ჯერ უფრო მეტად ძიმედ მოეთხოვება ვიდრე ჩვენ ერისკაცებს, ასე რომ მეტი მოგეცა და მეტი მოგეთხოვება, ესეც აქვს აბსოლუტურად გეთანხმები. მაგრამ აქვე გეტყვი ჩემო კარგო კაცო, რომ პროცენტულად რომ თქვი ძმამ, მრავალ არიან ჩინებულნი და მცირედნი რჩეულ, ეგი ცოდე რომ ყოველთვის რჩეულები ძალიან მცირედნი იქნებიან და მაძიებელნი უნდა ვიყოთ ამისა, როგორც რთული არის თივაში ნემსის ძებნა, მაგრამ შენ ეს ნემსი უნდა იპოვო. იმიტომ არის საინტერესო, თორე თივის ზვინის ნაცვლად ნემსების ზვინი რო იყოს. რა უნდა მითხარ მიახლებას და ნემსის აღებას, მაგრამ ბიჭი მაშინ ახარ. აი ამხელა თივის ზვინში რო არ დაიხლები, როგორც პავლე მოციქული ამბობს, განმეორდები, არა დავცხრე ვიდრე ვიყო. როგორც არ დაიხლები, თან ვამბობთ წუთია სოფელი. ვიჯო თან კიდე აუ დავიღალე რა მეზარება თუ რაღაც რა როდემდე თან გვედიდება თან გვეპატარება ჩვენ თვითონაც ვერ გავიგეთ. უფალი ამბობს ამასთან ერთად რომ ჩემი მეუფებაო ამ ქვეყნიური არ არისო. ზეციურია ჩემი მეუფებაო. აქ მოგვეცა ყოფა ჩვენ წამიერი, მოგვეცა 10 მცნება. 10 მცნება დასამარხი კაცში იმის გამო რომ დავრჩეთ ადამიანად მოკლედ, რომ არ გავცხოვრდეთ. 10 მცნებას თუ დაიცავ უფალმა უצყის რომ შენ ადამიანის სახით წარდგები მამაშენის წინაშე. მაგრამ როდესაც ჩემი უსაყვარლესი ბიძაშვილია გიორგია ისიც გილიგაშვილი. ახლა ვნახე რომ მოვდიოდი აქ დიდი სიყვარულით, ბიჭები ერთად ვიყავით და დამაბარეს ძმობა. წეგანაც ვიცინოდით, ოღონდ თემა მოიტანა არც ვიცოდი ხა ჩვენაზე ვისაუბროდით. ჩემმა გიორგიმ თქვა: "არა კაც კლავო, რო წერიაო ათმცნებაშიო." არა კაცები უნდა მოკლაო. ეგ არის. ჩემი სახელი და გვარი გეუბნება ამას ძმა. ვისიც გიორგია გილიგაშვილი. აი რა გითხე, სინდის პიცა. აი ჩემ გიორგის ასე ესმის. ინტერპრეტაცია მაგაში. შე რაც თქვი მაგას ვამბობ. ასე რომ და წერან რელიგიაზე რო ამბობდი ჩემო კარგო კაცო, თუ ჩვენ რელიგიურ ცოდნას გავიღრმავებთ, ოღონდ ეს არ იქნება იმიტომ რომ ვიღაც არა მართმადიდებელი დავნერწყოთ და თავი მაღლად მოვაჩვენოთ, არამედ იმიტომ რომ უნდა ანათებდე მოკლედ რა ქრისტიანი კაცი რა. უნდა ასხივებდე სიკეთეს და როდესაც სხვა რჯულისა მოვა შენთან და დაგინახავს რომ არც სანთებელა გიჭირავს ხელში, არც ფანარი და არც დღე არ არის, მაგრამ ბიჭო ანათებ რაღაცნაირად. გეტყვის რომ გენაცვალე როგორ შეგიძლია ერთი მასწავლე მეც რა და შენ აუხსნი და ეგ იქნება გზა პირველი შენი თავის მაგალითით რომ გაუკვალაო მას ჭეშმარიტებისკენ. ეგ არის რომ ცხონდი და შენს გარშემო ცხონდებიან ათასეული. ჩვენ გამოვდივართ, თავი მოგწონს, წვერი მუხლამდეგვა გაზრდილი და სხვებს ვარიგებს ჭკواس. არა და საკუთარ თავიდან ჯერ ძალიან დიდი შენდობა მომითხოვე, ნაგავი არ გაგვიტანია. ხორც ვეფოფინები თუ ულით სამკაულებით ვრთავთ და სული ბოლოს როდის განვიწმინეთ არ გვახსოვს, როდის ვეზიარეთ არ გვახსოვს. ჩემ ძმაკაცს ვეთყვი ჩემს ახსარებას, ვამბობ ძმაკაცსაც ვაფრკოლებ. ჩვენ თვითონაც უზიარებელნი როგორ შეიძლება სულს სიმშვიდე მოუპოვოს, არა რაღაც ფორმები არსებობს დღეს თითქოს რაღაც ძმაკაცს მეუნება გილიგაი უმედიტირებ ხოლმე, მე წამოდი არ გინდა და ვაო მეთქი რა მაგარი ტიპი ხარ, აბერტი დაგინახო. მივედი, ნახე რაღაც თავდაყირა დადგა, რაღაცები გააკეთა და რაღაც ძალიან დამშვიდებული გამოვედით. გამოვედით და ეღო უყურებ ჯერ კითხარ და მისვამს.
და გამოვედით და ავტოფარეხიდან გამოსულს ვიღაც გოგონამ ჩაუყენა მანქანა. ეს გადახტა და ლანძღვაგინება ატეხა, ესე იგი ძალით ჩავტენე მანქანაში უკან სუბოდ შენდობები ვახდევინე გოგოსთან. მე ვთქვი, შენის კაცი არა ხარ? მე ვთქვი, წერან თავდაყირა როიდექი და მშვიდად და მედიტაციას გადიოდი. ანუ ჩვენ ყველაფერი დაგყვავს რაღაც ფსევდო, ჩვენ თვითონ ვიგონებთ მოკლედ, ჩემო კარგო კაცო, რაღაც პატარა საფიცრებს, რომელსაც მე ვეძახი ხოლმე კერპებს და ამ კერპთაყვანის მცემლობით ფსევდო სიმშვიდით, ფსევდო კარგად ყოფნით, ხორცი რომ კარგად არის და აი აქ ისერი დაჭიმული არ გაქვს, ან მუხლი არ გტკივა, იმიტომ რომ დავშვათ მეტანია გააკეთე, მუხლზე წაიკითხე მამოჩვენო, ან წირველოცვაზე იდექი 2-3 საათი, ხო? აი ამის მიღო რომ რაღაც კარგად გზნობ კისერსა და მუხლს, ეს უგონია ჩვენ რა, აი ყველაფერი კარგად არის და სულის ტკივილებს კაცი ვეღარ განიცდის, იმდენად კამეჩივით გამხდარია ჩვენი კანი, აღარ გვადარდებს საერთოდ სული გვიდგას თუ არა და ვაბრალებთ მთავრობას, ვაბრალებთ მხედრობას, ვაბრალებთ დროება. ასეთი ცხოვრება ხან მოკლე, ჰორიზონტი გრძელია, მე ახალი რა მოუყვე, ყველაფერი ძველია, არაფერი ახალი არ არის. დასაბამიდან რა დღეც და როგორიც იყო, რა ღამეც როგორი იყო, ის დღეღამეა ეხლაც, ჩემო კარგო კაცო. მზე ამოდის და ანათებს, ჩადის და ბნელდება. დამოკიდებულებები ხო გვაქვს პრეტენზია რომ 21-ია და ჩვენ უკვე გადმოვლახეთ ცეცხლის ეპოქა, გადმოვლახეთ ბორბალი რომ მოიგონა კაცმა ამის ეპოქა და ახლა ინტერნეტის ეპოქაში ვართ. სხვადასხვა პლანეტებზე გსურს გამფენა კაცთა ცივილიზაციისა. სინდის პიცა ვარ საკუთარ ანარეკლის გვეშინია ხოლმე ხან, როდესაც ისეთი ლამაზი არ არის ჩვენ როგორც წარმოვისახავთ სილამაზეს. და სულისთვის რა სიმახინჯეები და რაიარები გვაქვს მიყენებული, კაცი შვილს არ გვახსოვს და არ გვახსენდება და არ გვაფიქრდება. მაგრამ რა თქმა უნდა ეს რა ჩვენი ბრალია ძმაო, აი გარემო, აი 21-ა საუკუნე, აი ძმაო როგორი მხედრობაა და მთავრობა, აი მსოფლიო პოლიტიკა, აი პანდემია, აი ჩემი მეზობელი გივი. არა, არ მყავს მეზობელი გივი, მაგრამ ვისაც გივი ქვიათ პატევის სემით ძმება. სამწუხარო ის არის რომ ჩვენ ყოველთვის გგონია რომ ჩვენ გარდა ყველა გამოსასწორებელია, ჩვენ უკვე იმ სიმაღლეზე ვდგევართ, რა სიმაღლეზე, რა სიმაღლეზეც ვერავინ ვერ დგას ჩვენს გარდა. თავი პრობლემა ეგაა, გეთახმები. ეგოს უბრუნდებით ისე რომ ეგოს გარშემო უტრიალებთ. იძმა, კი. რაზე ახსენე ესეთი გითხარ გაგახსენებთ ხო, ბედნიერება და სიამოვნება რა. იმ დღეს რაღაცაზე ვსაუბრობდით, სიხარული ბოდიში ხო, სიხარული და სიამოვნება. მე უფრო დავამდგვალებ და ბედნიერებას მივაწერ. იმ დღეს ვსაუბრობდით რაღაცაზე, მქონდა ერთ ახლობელთან ანალიზი გვინდოდა გაგვეკეთებინა ფრაზის რა. რაღაცეების მერე ჩემ ცხოვრებაში ფრაზებმა შეიძინა სხვა მნიშვნელობა რა. რაღაცა გარკვეული მოვლენების მერე შეიძლება მე ვერ ვიხსენებ ძირეულ მის მნიშვნელობას და სიმძიმე სიტყვების. აი საინტერესოა რა სიტყვა. ანუ ის რას გულისხმობ იცი რომ აი რაღაცა სიტყვები და ეს 21-ე საუკუნის თუ დღევანდელი კომუნიკაციის ფორმის პრობლემაა რომ რიგითი გახდა რა, ბჭყალებში სლენგს ვიხმან ბიტავოი გახდა რაღაცა სიტყვები, მაგრამ რაღაცა სიტყვებს აქ უზარმაზარი ძალა. მერე მივხვდით რაღაცა პრობლემებს რო შევასწრეთ, სიტყვაზე ავიღოთ მონატრება. შენდობა აქვე გეტყვი, რაღაცა სიტყვებს კი არა გიორგი. ყველა სიტყვას სიტყვა. აბსოლუტურად გეთახმები. უბრალოდ სიტყვებიც რო დავყოთ, არის სიტყვები რიგითი და არის სიტყვები რომელშიც დიდი ემოცია დევს. სიტყვაზე მონატრება, სიტყვა მენატრები. იმდენად საკრალური გახდა ჩემთვის, რომ დიდი ხანია არ მithkoms რა და იმდენად მნიშვნელოვანი გახდა, რომ საკუთარ თავს არ მინდა მივაყენო ამით შეურაცხყოფა, რომ ვიღაცას უთხრა ეს ფრაზა ისე, რომ გულწრფელად ამას არ უგრძნობდე. ამიტომაც ბევრი ჩემი ანისთვის გული მიტკენია, იმიტომ რომ ფრაზა რო იწება მოწერის დროს, რომ მომენატრე რა შვები, სადახარ, რავი შენ სადახარ. მიხვდი, ანუ იმიტომ რომ განა იმ ადამიანს არ ვენატრები თუ რაღაცა. მიხვდი, ისე თქვა მინდა, რაღაცა ფრაზები მიყარხარზე ხო, ეს უმაღლესი წვერვალია რა, ანუ. ამიტომაც რისი თქვა მინდა, იცი რომ აი ეს სიტყვა ბედნიერი ვარ. ჩემი მეგობარი ამბობდა რომ ბედნიერი ვარო რა. მე არ მინდა ეხა რომ ვითომ მე
მე სამე თვალი ვარ გარე დამხედა, მაგრამ ჩავეძიე რა. მე თქვი ძალიან მიხარია შენ თუ ამას ესე განიცდი, გრძნობ და ესე გონია. მაგრამ მომიყევი რა, მე ვთქვი შენეულად, შენი ენით, შენი სლენგი, შენი აღქმით, რა როგორ ხარ ბედნიერი? რომ ამიხსნა, მე ვთქვი რომ ბედნიერი ჩემი გადმოსახედი და შენ არ ხარ, შენ უბრალოდ ნასიამოვნები ხარ, თქო რა. ყოველ დღე. და მე მივხვდი რომ მე თვითონ როდის ვიყავი ბოლოს ბედნიერი რა. ანუ სიტყვა ბედნიერება. და ანუ კარგად ვარ, ნასიამოვნები ვარ. ბედნიერი ბოლოს როდის იყავი? ანუ იცი რამდენი ხანი დამჭირდა გასახსენებლად? მე თვითონ გული მეტკინა. იმდენ აი ესე პაპკებად რო დაყო რა სიტყვაზე, უჯრა გამოაღო და შენი წლები. აი ესე ვაკეთებდი რამდენი ხანი, იცი რომ ბოლო მომენტი გამეხსენებინა. ბედნიერი როდის ვიყავი? ბედნიერი და არა გახარებული. ფიზიკური რაღაცა ხო ხდები, სიამოვნება, წამიერი სიამოვნება. ბედნიერი. და იმაზე ვკამათობდით, რომ უბედურებას აფიქსირებ და ბედნიერებას დაფიქსირება ძალიან რთულია, ტკივილს აფიქსირებ. ჩვენი ყოფა, ეხა მე და შენ, იმედი არაფერი არ გვტკივა. და ეს მიგვაჩნია, რომ ეს არ ჩვენი მდგომარეობა, ესე უნდა იყოს. და როცა რაღაცა კბილი რო აქტივდება, მე ნატროფ რო აი ეს ერთი წამი გაჩერდი რა, რო ის წამიერი სიამოვნება, ბედნიერება. ანუ რის თქმა მინდა, უბედურების და ტკივილის დაფიქსირება ცნობიერებას კონცენტრირებადია და ის არა. ის არის ეფიმერული, უცებ გაივლის და ესა. ბოლოს აღმოაჩინე რომ ბედნიერი ვიყავი დაახლოებით 4 წლის წინ რაღაცა კონკრეტულ ჩემი ცხოვრების ერთ წუთში, ერთი წუთიც არ გაგრძელებულა, როდესაც ნუ არ მინდა ხჩაურმოდი, მაგრამ იყო ესეთი მომენტი. აი ამ ყველაფრის გაანალიზებით, რასაც ახლა ვლაპარაკობთ. ბედნიერება სად ვიპოვოთ? პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრა ჩემო კარგო კაცო, რომ შენ ამ თემებზე ფიქრობ და ეს თემები გადარდებს. თუ კაც არ გადარდებს, ერთ კაცს მას უთხარი, როგორ ახერ მეთქი და გელი რამე დარდება? მეთქი ვიზიარებ ძმაო. რას იზიარებ? რა როგორ ახერ გვასწავლეთ, როგორ ახერხებ მაგას, რომ რამე დარდება? შენი ქვეყანა რა დღეშია სამშობლო? შემოგხედე შენ საძმა კაცოს, ეგზეთი დალხენილები გგონი ვარ და ნაცხონებლები ყველა, რომ რა გიდარდება? გენეცვალე რო გდარდობ ამ ყველაფერს და გილოცავ აი ამ მდგომარეობას ჩემო გიორგი. აი ამ მაძიებელ მდგომარეობას გილოცავ ძმაო და მართლა არ დაცხრე სანამ ხარ და ჩვენ შენ თანავართ და შენ გვიმედები იცოდე რა. რაც შეეხება სად არის ბედნიერება, როდესაც ამბობ. რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ წერან მართლა ძმები რომ ერთად ვიყავით. ჭიქაღვინით დავლეთ საადღეგრძელო. დროის მიღმიერ ცნებებს გაუმარჯოს მეთქი. და მოიწონა ძმებს საადღეგრძელო და რა არისო გილიგო, რა საადღეგრძელოს ამბობ და მეთქი. გაუმარჯოს სიყვარულს. გაუმარჯოს სიხარულს. გაუმარჯოს შვიდობას და გაუმარჯოს ბედნიერებას. გაუმარჯოს სასოებას. აი ეს ის გრძნობებია, რომელიც ზეცაში წაგიცხვება წინ. და შენ თუ ამ გრძნობით იცხოვრებ, ეს გრძნობები იქნებიან. იქ შენი ადვოკატები თუ შეიძლება ასე ითქვას, ღვთის წინაშე, იმიტომ რომ შენი ფარი ღვთის წინაშე. და ღვთის წინაშე რა ფარი გჭირდება? შენი სალბუმი ღვთის წინაშე. რომ ფარი ბოროტის წინაშე ალბათ უფრო შემინდოს. რომ აი შენი თანამგზავრი გრძნობები არიან ეს ყველაფერი. და ვიზიარებ მართლა მდგომარეობას დღევანდელი კაცობრიობისას, რომ მართლა ძალიან ბევრი საქაღალდე უნდა გავწიოთ, რომ ჩვენ აღმოვაჩინოთ და სადღაც ბავშვობაში ძალიან გული მეტკინა, რომ ეგრე დამჭირდა რა. ბევრი ქექვა რომ დამჭირდა ძალიან მეტკინა. ყოველი ზიარება ბედნიერების მომტანი უნდა იყოს. ზეცამდე აღმოყვანებელი სიხარულისა და სასოებისა. ყოველი დედის ჩახუტება ბედნიერების მომტანი უნდა იყოს და სასოებისა. ყოველი ძმაკაცის ხილვა, ყოველი მზის ამოსვლა. გაივლის და უცნობი გაგიღიმებს, იმიტომ რომ ვა ეს კი არ არის გიცნო. ბიჭო, უნდა გულში თქვა რომ უფალო, დალოც ეს ადამიანი და უნდა ბედნიერება შეიგრძნო. ბედნიერების ფორმას, როდესაც კაცი ქმნი და გგონია რომ
მილიონს რო იშოვი, მაშინ იქნები ბედნიერი. აი მაშინ ახარ ლოხი და გოიმი, შენ თუ მომითხოვია. როდესაც ფიქრობ რომ ბედნიერი იქნები მაშინ, როდესაც ლატარიის ბილეთს იყიდი და იქ მილიონს მოიგებ, ან კამათელს გააგორებ, კოშს გააგორებ და რაღაც დასვა. არა ძმაო, ბედნიერება ყოველ წამშია. ჩემო გიორგი, ეხა მეც და შენც, შენდობას მეც გულწრფელი ვარ, როგორც ვთქვით. ჩვენ ხო არ გაგვიაზრებია ეხა ჩვენ ბედნიერები ვარ თუ არა, მაგრამ ეხა რო დავფიქრდი, რატომ არ უნდა ვიყო ეხა ბედნიერი, მოდი. აგერ ძმები შენი პატიჟით და ჩემი სტუმრობით შევიკრიბეთ ორნი და სიყვარული რო არ ყოფილიყო ეხა განარა სხვა ბიჭს ვერ დაუზახებდი, ან სხვა ძმა ვერ დამიმიხმობდა თავისთან, მაგრამ უფლისნებით ასე მოხდა და ღმერთზე ვსაუბრობთ. ერზე და ბერზე ვსაუბრობთ. ვსაუბრობთ არა კეკლუცად ვიღაცის მოსაწნო და ქულის დასაწერად, არამედ გტკივა და იმითო. გვაინტერესებს და იმითო. გსურს მეტის გაგება და იმითო. და ღმერთო, უფალ მაიცოდეს რა ეხა დაუფიქრდი და მე მგონი ბედნიერი კაცი ვარ, ძმაო, აქრო ვარა. მე ლიჩნად ბედნიერი კაცი ვარ, ძმაო. მე გეცოდეს ჩემი და ძალიან მიხარია ეს ამბავი, რომ დავიწყოთ გაანალიზება ესე. მადლობა რომ მითხარი რა. მადლობა რომ შემახსენე ამ სიტყვის სიღრმის შესახებ. და მადლობა რომ დღეს ამას იქით უფრო ხშირად გავეაზრებ ხოლმე რომ ბედნიერება მართლა, აი როგორც მე მწოდნია, გაიგე, მეც ხარ დავფიქრდი რაშია ბედნიერება და მეც მაგრად ვართულებდი, ალბათ ინდის პიცა ვარ. მოდი რა უბრალო ბედნიერების უბრალო მომენტებს გაუმარჯოს, რომელიც შეუფასებელია და ბრალიან მომენტებს არ დაველოდოთ რა. არ დაველოდოთ ოქრო ერთლით შემკულა. ამინ. მე ერთსაც დავამატებ, რომ შეგვეძლოს აი ამ უბრალო ბედნიერების აღქმა. ყველაზე მნიშვნელოვანი თურმე ეგ არის. მომენტებს მაზავ. კი. თურმე ყველაზე მაგარ მომენტებს იმ მომენტში ვერ აღიქვავ. ესე მნიშვნელოვანი როა შენთვის. ერთი ესეთი ბანძი შედარება მინდა, მაგრამ ბანძია. განძი შედარება. ბანძი განძი შედარება არის. სუ ფიქრობდი, რომ დროის მანქანა რომ ყავდეს თქო? ხო. რას ვიზავდი თქო? იყო ეპოქა ჩემ ცხოვრებაში, ეპოქა ძალიან ხმამაღალია თქო მე, მაგრამ სუ ფიქრობდი, რომ გადავალ და ანგარიშებს რაც ვიცი მეთქი. ნიხთი სად მივდიოდი? ანუ მეგონა რომ ბედნიერება გამოორმაგები თქო, ანუ დავსვავდი წინასწარ ლიგას ვინ მოიგებს ხო? ხო, უკარა back to the future თუ რაღაც. ანუ სტანდარტული აღქმა მქონდა და აი პაპკების გადაცხრილვა რო გავიგე, გავაკეთე. ბოლო მომენტი რაც იყო, ჩემთვის ძვირფასი ადამიანი ბებია რა, ბოლო ცოცხალი ბებია, დაახლოებით 4 წლის წინ გარდაიცვალა სიმსივნით რა. და ნუნუ ბებო და რაღაცა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ძმაკაც ბებო იყო, არ წავალ სენტიმენტებში, სხვა რაღაცის თქმა მინდა. ქექვა ქექვით რო დავიწყე, როგორი მნიშვნელოვანი რაღაცები დავიწყე, ეს დაბადების დღე, ვიღაცა ჩამოვიდა, ვიღაცა დაიბადა და მივედი ყველაზე ბოლო ჩემ ცხოვრებაში ბედნიერი მომენტი იყო, რომ სიმსივნე ქონდა, ვერ ყვევი ისე, მაგრამ ტვინზე დაარტყა რა და ცნობიერებას კარგავდა ხოლმე დღის მანძილზე და დაახლოებით ბოლო სამი თვე ძალიან დაიტანჯა და ერთი დღეში მორფზე იყო ხოლმე. თუ დაბრუნდებოდა მისი ცნობიერება 20 წუთით, მთელი მონაგარი იყავით რა, ძალიან დიდი გვარი მაქვს. დედის ხრიდან 92 ბიძაშვილ მამიდაშვილი ვართ. არმია ვართ. მერტმა ამრავოს, არმია ვართ რა და აი ამ მონაგარს რო ხედავდა ხოლმე, ეს იყო შეიძლება კვირაში 5 წუთი. როდესაც ხვდებოდი რომ დაბრუნდა, მოგვეფერებოდა, იტყოდა რომ ბედნიერია, რომ აი ბოლო ჯამი ესეთი აქვს და წაიღებდა. წაიღებდა და ხდებოდა ხან 5 წლის ბავშვი, ხან 10 წლის ბავშვი, ტკივილებით, ტირილებით, უაზრო გაუგებარი ტექსტით. მაგრამ მომენტი ბედნიერი დავაფიქსირე, რომ მერე ვეღარ გაუძელი შვილები ახლა ბოლოს უკვე ბოლო ძალიან რო გართულ და ქვემოთ ვიყავით ეზოში სოფლის სახლში ხდებოდა და ბოლო მომენტი ვიპოვე ბედნიერების, როდესაც ლოგინთან ვიყავით შეკრებილი, დაბრუნდა, მიცნო თვალებში შევატყე რომ მიცნო რაღაცა 2-3 სიტყვა თბილი მითხრა, მაგრძნობინა რომ მნიშვნელოვანი იყო ჩემი იქ ყოფნა და წავიდა, სადღაც წაიღო რა. აი ეგ მომენტი იყო ალბათ ბოლო წლების ყველაზე ბედნიერი მომენტი, მაგრამ იმ მომენტში რამდენად ვიაზრებდი? ვერაფერს ვერ ვიაზრებდი. ანუ რისი თქმა მინდა, დღეს რო დროის მანქანა მყავდეს ლატარიის ბილეთს,
ძალიან ეჭვმეპარება რა, ანუ დაუბრუნდებოდი იქ თქო ბავშვების აქ მოწაფეები მყავს რა, რაღაცას ვასწავლე და მაგაზე ვსაუბრობდით გულში, რომ დროის მანქანის ქონის დროს ვირას იზავდაო და ძალიან გულწრფელა თუ თხარი, რომ მარტო იმიტო დაუბრუნდებოდი ბავშვობაში, მარტო იმიტო, თორე ბავშვობაში დაბრუნების არანაირი სურვილი აქვს ის ადამიანები, რომლებიც გაქრნენ მარტო იმათა, რომ ერთი დღე მაინც გამეტარებინა. ამიტომ ეს ფორმა, რომელიც ტრანსფორმირდა ბედნიერების ფრაზა და რადგან ამ ხელას იმ ძიმე მივეცით, რომელსაც აპრიორი მსახურებს, თუ სადღირზელოს კონტექსში ვაკეთებთ, მოდი აღქმას და გააზრებას გაუმარჯოს მაგ სიტყვის, ბედნიერების სიტყვის რა, შენს გისურვებ, ჩემ თავსაც უსურვებ და ყველა ჩვენ მაყურებელს და მსმენელს და რიგით გამრელსაც უსულებ, რომ ეგ მომენტები, რომელიც თურმე როგორი ცოტა სამწუხაროდ უფრო ცოტაა ვიდრე უბედური მომენტები, გაგვეაზრებინოს იმ მომენტში, როცა ეს ხდება და არა პოსტფაქტუმ რა, 700 წლის მერე, რომ უი რა кай ბავშვობა მქონდა, უი რა кай იყო ის, როა ცოცხალი იყო. სანამ ეს ყველაფერი ჩვენ თავს რეალობა არის და ეხლა ხდება, აი მაშინ გავიაზროთ რა. შენს ნათქვამს გაუმარჯოს ძმა. ჩვენს ლამაზ დედამიწას და დედამიწელებს უსურვოთ ბედნიერი მზის ამოსვლა ხვალისა. და შეიძლება თქვი შეცნობა თავისა რიცეს. როდესაც შეიძლება თავი შენი გამოგდის. შენ უკვე შენ თითოეულ ნაკრძნობ სიტყვას, რაც აღმოხდება ან გეუბნებიან და გეხება, იღებ ძირეულად, იაზრებ და უკვე კვალიც გემჩნევა, ემჩნევა შენს გონებას, შენს სულსა და გულს. და მოდი შეგვეცნოს თავი ისე, რომ თითოეული სიტყვა, გულისმიერი ბაგიდან ამონათქვამი, როგორც უფლის სიტყვას ჰქონდა ძალა, ჯერ იყო სიტყვა უპირველეს ღვთისა და შეიქმნა სამყარო. ასევე ჩვენი ნათქვამი სიტყვები, როგორც ღვთისშვილებისა და როდესაც დავიწყეთ საუბრის დასაბამს, თქვით თითოეული სიტყვა გვაბედნიერებდეს ერთმანეთისა ბედნიერებით ნათქვამი. და ჩვენს გვქონდეს შენი თქმის არეყოს იმის დატევნის უნარი, რომ ბოლომდე გავითავისოთ ბედნიერების არსი და შინაარსი. და მე ვფიქრობ, რომ მართლა ეხლა, რადგან ჩვენი გადაცემის საოცრად ძალიან მნიშვნელოვანი დრო აი ამ საოცარ სიტყვას მიუძღვენით, ასე ვთქვათ, დღეის ამას იქით ძმა, ყოველი კაცი სიტყვის მიცემისაგან უღონო არის, არ გპირდები, მაგრამ სურვილი ნაღდად მექნება და ვადასტურებ ამ სურვილს, რომ ეს სიტყვა გულში მზესავით ვატარო და როგორც რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ სადღეგრძელოდ რომ თქვი ძმებთან, რომ დროის მიღმაცნებებს გაუმარჯოს, სიყვარულს, სიხარულს, ბედნიერებას, სასოებას და მშვიდობას. აი ეს ყველაფერი რაღაცნაირად დღეის ამას იქით ჩემი ცხოვრების ჯვარს კიდევ ერთ სამკაულად ქონდეს, რომელიც განათებს. ამინ ძმა, ამინ. ამინ. ღერთია მოწმე, არასოდეს არ გეგმავ პოდკასტს რა, ხშირად ვისთანაც კომუნიკაცია მაქვს. მთელი ჩემთვის მუღამი ამ პოდკასტის ისაა, რომ არ დაემსგავსოს არასოდეს ინტერვიუს რა. ჩემთვის მნიშვნელოვანი არის არა პროფესიები, რომელსაც ჩვენ ვატარებთ, ეს რეგალია, რომელიც რაღაცა წამიერია, ხვდები, ინდივიდების დამოკიდებულება რაღაც ცნებებზე. ამიტომ გილიგასაც უთხარი, რომ საი წამიღებს, არ ვიცი თქო რა, მე არ მქონდა დაგეგმილი რაღაცეებზე დროის ამდენი დათმობა სიტყვაზე რა, არ მიხარია რომ ამდენი ვისაუბრეთ, ჩვენ ჩვენი აზრი ერთმანეთს გავუზიარეთ და სანამ უფრო ყოფით რაღაცეებზე გადავალთ, ერთი შეკითხვა მაქვს. ხო ძმა, იცი რამდენი ხანი ამასობაში საუბრობ? საათი და 10 წუთია. ისე გაირბინა, ვერც ვიგზენი, გეფიცები. აი ხა ჩავხედე, საათი და 10 წუთია მიდის. რა სწრაფად გაირბინა. ამას ამ აგერ დრო არის და დავხედე და საათი 10 წუთია. ეს იმის ნიშანია, რომ კარგად ხდება ყველაფერი და ძალიან საინტერესოა და მსიამოვნებს და ერთი კითხვა მაქვს. ბაზაზე მივედით. მოკლედ ორი სიტყვით ვიტყვი, რომ ბევრი მეკითხები და ვთქვი, რომ პოდკასტში ვიტყვით, ხო, რადგან გილიგას თამაშობს და მეც ცხრა ძმა, რომელზეც არაერთხელ გავამახვილე ყურადღება, ბევრი სტლიკინის უფლებას არ მიცემ თავს, იმიტომ რომ მე არ მეხება და არ მაქვს უფლება. თავის დროს აქ იქნება ადამიანი, ვინც ამის საწყისი არის და იმას ეთქმის და იმას ვაცადოთ. ვიღებთ ფილმს, იღებენ ფილმს, სადაც მე და გილიგა ვთამაშობ და ასევე კიდე 7 ჩვენი ძმა. ეს არის ქართული სპეცდანიშნულების რაზმი, რომელიც ეხება ინტერნაციონალურ ამბავში. კეთდება, ძალიან დიდი პროექტია, დაახლოებით წელიწად ნახევარში ალბათ გამოვა, როგორც ხვდები, იმიტომ რომ დიდი პროცესებია,
ხარისხი საუკეთესო, კასტი ძალიან კარგი, შემადგენლობა კარგი, იდეა შემართება და მიდგომა არის ძალიან სწორი, რაც იშვიათად ხდება ხოლმე და ძალიან მიხარია, რომ მონაწილეობდი და ესე გავიცანით მე და გილიგამ ერთმანეთ. ადრე თუ გიან გადავიკვეთებოდი ამხელა თბილისია და ასე თუ ის ერთსფეროში ვართ, მაგრამ მიხარია, რომ ამის ეგიდით გადავიკვეთეთ იქ, სადაც იდეა იყო, რომ ძმები ზმურად უნდა ვიყოთ და ეგ განწყობა ქონდა, რომ ეს ცხრა ძმა, რომელიც ძმებს თამაშობთ, მოდი გავიცნოთ ერთმანეთი რა და შევძლოთ სწრაფად გავიცნოთ ერთმანეთი, იმიტომ რომ ეს ქიმია, რომელიც ეხა დატრიალდება, გამოგვადგება აუცილებლად და ნაღდი უნდა იყოს. მე მიხარია, რომ ეს პროცესი არის. ხო და რატომ მოვყევი? პირველ რამდენიმე დღეში წავედით ბაზაზე ვაზიანში, ფორმები უნდა მოეცათ რა ჩვენს ჯარისკაცებს, მეთაურებს. ერთ-ერთი ბაზაზე ხდებოდა, რომ ზომები უნდა აიღოთ რაღაცები და გილი გაყვებოდა 2008 წლის ამბებს რა, რეზერვში იყავი და რაღაცებს ვაფიქსირებ ხოლმე ისე, რომ შეიძლება გარედან ჩანს, რომ საერთო ადამიანს არ უსმენ, მაგრამ მესმის, ვცდილობ, რომ ყველაფრის როცა რაღაცა ხდება ჩემ გარშემო, ჩუმად გარედან უყურო, რა გარეთა თვალის რაღაცა, კამერები რო აყენია ხოლმე, ეგ პრინციპი მაქვს რა და მეყვარ, ხო რა, თვალი მქვია თან, ხო თვალი მქვია და თვალის პრინციპით ვიყავი და მესმოდა, იქვე ვიდექი რაღაცაზე ვსაუბრობდი და კითხვა მაქვს ესეთი, მნიშვნელოვანი ფრაზაა ჩემთვის, გაცვეთილი, გაფუჭებული, გადათელილი, რა შენი აღქმით რა არის პატრიოტობა რა? რაში უნდა გამოიხატებოდეს პატრიოტობა? რაში გამო უნდა დედავატრიო, უნდა მცნება არ არსებობს? დედა ვაცინე, შენდობა. ვაცინე, ხო. რაში, როგორ ხედავს სწორ ფორმას, აღქმას სიტყვა პატრიოტობის რა? პატრიოტობის სწორი ფორმა. ჩემო კარგო კაცო, ჩვენი ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი საუბრის გაგრძელება არის სიტყვა სათქმელად პატრიოტიზმისა და ასაბამის სიყვარული. რასაც ვსაუბრობდი ჩვენ ცნებებზე, სიტყვებზე, სიტყვების მნიშვნელობაზე, ღმერთზე, უპირატესი არის სიყვარული. ღმერთი სიყვარულია. როდესაც შენ სიყვარული შეგიძლია, სიყვარულს ახლავს ასეთი თვისება თავდადების, თავგანწირვის. მართლმადიდებელი ჯვარი თუ გინახავს, ის კათოლიკური ჯვარი სხვანაირია, მაგრამ კი. დიდება უფლის დიდებას. ქრისტე ევნო ჯვარს. კი არ გავაკარეთ ჯვარს, თავად ევნო. ანუ ასე სიმშვიდით არის ჯვარზე გაკრული ჩვენი ქრისტე. დიდება მის დიდებას. სიყვარულით გაეკრა ჯვარს, თავი გაწირა, ჩემო კარგო კაცო. და ყველაზე დიდი პატრიოტიზმი არის თავგანწირვის უნარი, რომელიც გამორიცხულია სიყვარულის გარეშე, რომ იყოს ეს ყველაფერი. და თუ შენ მეკითხები, რომ რა არის პატრიოტიზმი, მე გეუბნები, რომ თავგანწირული სიყვარულის ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, ჩემთვის ლამაზი გამოვლინება. თუ ჩვენ გავაგრძელებ შენს საუბარს და პათოს, ცხრა ძმა, ასე ქვია ფილმს, ცხრა ძმაზე ვსაუბრობთ, ვსაუბრობთ მარაბდის ბრძოლაზე. 1625 წელია, 1 ივნისია. ვსაუბრობთ ცხრა ძმაზე, ერთ დაზე და დედაზე, რომლებმაც იცოდნენ, რომ ღმერთი ელოდათ და თავი გაწირეს. მათ შეეძლოთ ცხრა კაცი დაიმალებოდა სადღაც ბუჩქნარში თავის დედასთან და დასთან ერთად, მაგრამ უდიდესი სიყვარული ამოძრავებდათ და რწმენა ჰქონდათ იმისა, რომ როდესაც მიიცვლებოდნენ 21 საუკუნეში, გიორგი გიორგის დაურეკავდა, ეტყოდა ჩემთან გადაცემაში უნდა მოხვიდე და ცხრა ძმაზე ვისაუბროთ, ან არ ვიცი რაზეც გინდა, და ეს შეკითხვა დაისმებოდა გაუაზრებლად, გაუთვითცნობიერებლად, მათ სჯეროდათ, მათ სწამდათ, ჩემო გიორგი, სწამდათ და სიყვარულით გადადგეს ეს ნაბიჯი, თორე ერთი წამე არ იფიქრო, რომ ვიღაცას მოწონს და უნდა რომ თავი მოაჭრან, ან თავი მოაჭრას სხვას. მერწმუნე ჩემო კარგო კაცო,
თუ სიყვარული არ შეგიძლია, ბატონ ჭაბუას. ჭაბუას კმირიც დათა თუთაშხი ასე ამბობს, თუ სიყვარულიც არ შეგიძლია, კაცაც ვერ მოკლავ. დათა თუთაშხიაში ეს ფრაზა ძალიან მომწონს რა. მაგრამ ასევე ვამბობ, თუ სიყვარული არ შეგიძლია, კაც სიცოცხლესაც ვერ აჩუქებ. და სიყვარულის გარეშე არ არსებობს ამოსუნთქვა კაცისა, არც ჩასუნთქვა კაცისა. სიყვარულის გარეშე არ არსებობს არც სიტყვა დედის თქმა, არც მამის, არც ძმაო, არც დაო, არც ჩემო მეუღლე, არც მე შენ მიყვარხარ, გამორიცხულია. სიყვარულია ბოროც რომ სძლევს, სიყვარულია რომ შეგასხავს ფრთებს, შეებრძოლები გოლიათებს. დედამიწიდან მივფრინავ დღეს, თქვენ გთხოვთ დაიმახსოვროთ ეს. სიყვარულია ბოროც რომ სძლევს. სადაც სიყვარულია იქ ღმერთია და სადაც ღმერთია იქ გამარჯვება. ჩვენ სამწუხაროდ ყველაფერს მათემატიკური ფორმულებით ვთვლით და ვიჯერებთ აი ამ ორს მივუმატოთ ორი რომ ოთხია. არადა სიყვარულით სულ სხვა პასუხი მიიღება ჩემო კარგო კაცო. სიყვარული მიღმარი ყოველგვარი ლოგიკისა თუ ალოგიკისა. ასე რომ პატრიოტიზმი ჩემ თვალში, ჩემი წარმოსახვით, ჩემი ციხე-ტაძრის გადმოსახედიდან არის სიყვარულის უდიდესი განცდა, რომელიც იწყება საკუთარი დედით და მამით, და-ძმით, გრძელდება მეუღლით, შვილებით, ძმაკაცებით, ნათესავებით, მიმერქმელებით, ნათლულებით. გააჩნია ვინ არის უცხოთი და მტრის სადღეგრძელოსო სვამდით მე და ჩემი ძმაკაცები, ბოლოში უკვე ინახის ბოლოს, როდესაც ამოვწურავდით ჩვენ სათქმელს, ღირსეულ მტერს გაუმარჯოსო, ამბობდით ხოლმე, ვინც უკნიდან ყელს არ გამოგჭრის და ლახვარს არ ჩაგარტყავს ზურგში, ღირსებით მოვა და გეტყვის, რომ მე შენი მტერი ვარ. და როგორც მუცალს მარჯვენა არ მოსჭარა, გაიყმამ. აი დაახლოებით, აი ამ დამოკიდებულებით თუ მტრობ კაცაც, მე ვფიქრობ, რომ დასასრული თუ არ ამქვეყნიური, აღსასრული მაინც ღირსეული გექნება. და არავინ არ თქვას, რომ ის ცხონდება და ის არ ცხონდებავ რა. ვინ ცხონდებით და ვინ არა, ეს უფლისნება არის მხოლოდ. შენ უბრალოდ დაიმარხე სიყვარულით. იყავ მოთმინე, იყავ მოწყალე, იყავ გულწრფელი და თუ გსურს მეფობა იმსახურე და გამეფდები უთუოდ უფლისნებით რა. ეს იყო ჩემი სათქმელი. არა სერიოზული პოდკასტი. ზუხე ძმაო, იმედი არ გვიწყენ. თუ გვიწყენ კიდე ძმაო, აი კარგი ვისკი დალია. მოგიტან, არავი პრობლემა. ძმობი სიყვარულით ვამბობ ამ ლექს უფალმა იცოდეს, რომ ნაღდი ვარ და ნაღდები ვართ ჩვენ ძმები, ვინცა ვართ. შვილი ვარ დედამიწისა, დამკვიდრება მინდა ცისა. სანამ თვალში სხივი მზისა, სურს დავთრგუნო ძალა მტრისა. წამს სამშობლო სიწმინდისა, გულზე სიმბოლო მაქ ჯვრისა. სანამ თვალში სხივი მზისა, ტვირთი უნდა ვზიდო ცმისა. ამინ ძმა. ამინ ძმა, ამინ. ამ ფრაზას ნახავთ. ამ ფრაზას ნახავთ და კვირდებით გესიამოვნებათ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი, ეს არის მნიშვნელოვანი ეპიზოდი ამ ფილმში. არ ვიტყვი რა, მოდი სურპრიზად დავტოვებ. ეს ფრაზა ძალიან ისეთი ლეიტმოტივად ძდევს ამ ძმების ისტორიას და ავტორი აგერ არის და მახსოვს რომ გადასაღებ მოედანზე ვიყავი და გილი გამბობდა რომ ყველამ წავიკითხოთო რა, ყველამ წავიკითხოთო ცხრა ძმამის ფიცდებენ რა ერთი სიტყვით და ყოველი რაღაც საქმის წინ ერთგვარი ლოცვის რიტუალია და როგორც კი მოვისმინე ვთქვი რომ ვთქვი არა, არავინ არ წაიკითხოს, ეს არის გილიგას სასაკითხი, იმიტომ რომ ის დუხი რაც მოაქ შენ წაკითხულს ვერ მოიტანს რა არტისტიც არ უნდა იყოს ახლა იქ. ჩემო ძმა, ჩვენი ლექსია, ჩემი არა, ჩვენი. აწი უკვე ჩვენია, აწი უკვე ჩვენია. პროექტ წარმატებას უსურვებ. ამ პროექტზე მოვა დრო და აუცილებლად უფრო დეტალურად ვისაუბრებ. მე მინდა ესეთი რაღაც თქვა, რომ ძალიან მიხარია, რომ მე და შენ გადავიკვეთეთ.
იმ მომენტში და იმ ფორმით როგორც გადავიკვეთეთ. უფალმა უკვე დიცოდა საჭირო. ესე იყო საჭირო. ესე იყო საჭირო და მე ძალიან მიხარია რომ მე და შენ ერთმანეთი გავიცანით, ერთმანეთს მები დავარქვით და ძალიან გულწრფელად ვისაუბრეთ რაღაც თემებზე, რაზეც წამიღო და მინდოდა მომესმინა აზრი და მოვისმინე და ძალიან ასიამოვნები ვარ რომ პირველი სტუმარი ხარ. ათმაგად უფრო ბედნიერი ვარო ესე დავიწყე და დაანსორი გადაწყვეტილება მე მიღია. მადლობა ძმაო. ესეთი ტრადიცია გვაქვს ჩემო ძმაო ამ გადაცემაში რომ ბოლოსკენ, რადგან აქტიური მაყურებელი მყავს და ძალიან კარგი მაყურებელი მყავს და ამისთვის მადლობა სუხტი უკაცრია, წელზე მეტია მემტკიცემენ. რჩევებს უტოვებთ ხოლმე როგორ რაღაც ისიც რომ სიტყვაზე სამი ფილმი, სამი სერიალი, სამი წიგნი, სამი მუსიკა, ანუ რას უყურონ? შენზე რა მოახდინა შთაბეჭდილება? ეხლა ხან სიტყვაზე რა ნახე? რო შენ რო ამბობ, მე მე ამას პოულობ და ამონათდება აქ ის პოსტერი. რა სიტყვაზე ფილმები რო ავიღოთ, რამდენად უყურე ფილმებს, რამდენად გათვითცნობიერებული ხარ, ან რაღაცა გახსოვ. შეიძლება ძველი ფილმი იყოს, მაგრამ შენზე მოახდინა შთაბეჭდილება. სამი ფილმი, რომელსაც ურჩევდი ჩვენ მაყურებელს, რა. მოდით მაშინ შემიძლია რა თქმა უნდა ფილმები როგორ შეიძლება არ მომწონდეს, მაგრამ მოდით გირჩევთ გულწრფელად რომ აი სამ ფილმს რა თქვენ მოგწონთ იმ ფილმებს, იმ სამ ფილმს რა დროც ჭირდება რომ დაასხდეთ და უყუროთ თუნდაც პოპკორნის გარეშე და ფიქრდით ღმერთზე, სამშობლოზე და საკუთარ ოჯახზე, საკუთარ თავზე. აი ის დრო რაც არის და იფიქრეთ რომ რისთვის ახართ დაბადებულები. აი ამ ხორცილის სამყაროს მიღმა რა გსურთ? განა რაც გსურთ აქამომდე რა იდეებიც გქონდათ. კიდევ ერთხელ გადახედეთ. მარადიულობას ემსახურება რამე კავშირში არის ღმერთთან. მე ფიქრობ ეს იქნება ჩემი სათქმელი რა. პირველად ხდება ჩვენს გადაცემის ისტორიაში მსგავსი. მე ძალიან მომწონს ეს ამბავი. გილიგას რჩევა მიიღე, ვერაფერს ვერ ამოვანათებ. საკუთარ თავთან მუშაობა იდეაში რჩევა. მეც გავითვალისწინებ მაგ რჩევას და იდეაში მეტა ყოველი დღე ესე მთავრდებოდეს, რომ საკუთარ თავთან ეგ ანალიზი გავაკეთოთ. მე გავკადნიერდები და დავტოვებ, იმიტომ რომ უახლოეს კვირაში რაღაცეები ვნახე, რომელმაც დიდი შთაბეჭდილება მოახდინა რა. არის ესეთი ფილმებს ვიტყვი მეგობრებო. ეკოლოგიის თემა რო გითხარო, რამეს ვაკეთებ განსაკუთრებულს თქო, მაგრამ ძალიან მადარდებს რა. ეკოლოგიის თემა ძალიან მადარდებს და ძალიან სადარდებელი თემაა. მეტი რო არ შეიძლება, ისე სადარდებელი თემა არის და აი შეუნახე შვილებს. мама ხარ შენი ვალია, კი ბატონო. ხო და აი ტყე ახსენე და სუ ვეძებ ხოლმე ძირითად პრობლემას რა, რადგან ესე ყველაზე ზედაპირზე თითქოს პლასმასის პრობლემაა. ეგეც უსიყვარულობით არის გამოწვეული. თავისთავად და ბევრი კიდე ბოროტების გამო აღმოაჩინე ესეთი ფილმი, Netflix-ის ფილმია, ქვია მეკობრეები, დოკუმენტური ფილმია. ამონად და ეხა პოსტერი. მე ვთვლი, რომ ეს ფილმი არის აუცილებლად სანახავი იმისათვის, რომ გადავაფასოთ რამდენად კიდე არასწორად აღვიქვავთ ეკოლოგიის პრობლემას. ანუ თურმე იმის გამო რომ ზედაპირული ცოდნა მქონდა მე პირადად, მეგონა რომ ტყე არის და ხე, ეს ფოტოსინთეზის და ჟანგბადის პრობლემა არის ტყეზე. ანუ მეგონა რომ თუ ტყეებს სიტყვაზე შევინახავთ, რაც აპრიორ შესანახია და გასაფრთხილებელია, სიმწვანე არის ძალიან მნიშვნელოვანი და ფილტვები დედამიწის გადარჩევამ. ამ ფილმში არის ერთი ძალიან საინტერესო ჟურნალისტის გამოძიება, რომელიც ეჯახება დიდ კორპორაციებს. ეს არის ჩუმად გადაღებული ნახევრად დოკუმენტური, მხატვრული არის დოკუმენტური ფილმი, რომელიც იწყება ესე რომ ზღვის პრობლემით იწყება, ოკეანეების პრობლემით, რომ თურმე ძალიან ბევრი ნაგავია, ხო? მაგრამ მეორე ტიპი ყובה, ეს ძალიან საინტერესო ადამიანი, რომ პლასმასი არის ყველაზე ბოლოხარისხის პრობლემა. ყველაზე დიდი პრობლემა ეკოლოგიისთვის და საშინელება თურმე ყოფილა, რომ თევზაობა. ოღონდ თევზაობა, ეხა ერთი კაცი რო გავასათევზაოთ კი არა, თევზის ჭერის კორპორაციები. იმიტომ რომ ეს არის ცეპი აგებული სიტყვაზე, რომ რაღაცა თევზს რო ლიმიტზე მეც დაიჭერ,
ეკოლოგიის ცეფში რაღაცა იკავებს სიტყვაზე მონადირეთევზი უფრო მაღალ საფეხურს, ამით ზიანდება ფლორა, ასე შემდეგ. მოკლედ, იქ არის საუბარი დელფინების, ვეშაპების, ეს ბრაკონიერული თემა რომ მოგვარდა, აღმოჩნდა რომ ეხა კანონი დამტკიცდა, ეხლა ხდება რა უახლეს ისტორია. რომ განახლდა, შეიძლება ისევ დელფინების დაჭერა, თუმცა ამას ეს კორპორაციები აპრავებენ, რომ ესენი ვითომ ჭამენ იმ თევზს, რომელსაც ადამიანები მიირთმევთ, თუმცა ეს არის ტყუილი გამოძიებით არის ყველაფერი დამტკიცს. მოკლედ, ეს არის ფილმი, რომელმაც რო უყურე, ერთი ორი დღე გამიჩინა ისეთი საფიქრალი, რომ მეგონა რომ ვიცოდი ეს. და თურმე მეუნება რომ არიცი და არ ფიქრობ და სუ სხვა ისიც პრობლემაა ხე ტყე გასაგებია მაგრამ აღდგენის სიჩქარით ანუ ხეს და ტყეს აქ ბევრად უფრო პროცენტულად დიდი სიჩქარე აღდგენის ვიდრე იმ ეკოლოგიას წყალმცენარეების და აი ამის განადგურებით იქ არის 2058 წელი პროფესორები საუბრობენ 2058 წლამდე თუ ეს გაგრძელდება ეს დინამიკა განადგურების 2058 წელს ჩვენ მივიღებთ სრულად უსიცოცხლო ოკეანეებს რაც ავტომატურად ნიშნავს რამდენიმე აწეულში ადამიანის გადაშენებას იმიტომ რომ ოკეანე განაპირობებს და ყველაზე მნიშვნელოვანი მე არ ვიცოდი ჟანგბაძე რა ხეზე რატო ლაპარაკობ თურმე წყალმცენარეები ეს თევზები ა ფოტოსინთეზის პრინციპი რა არის ხო ესე იგი ნახში რომ ჟანგ შეისუნთქავს მცენარე და გამოყოფს ჟანგბაც პროცენტულად დაახლოებით 50-ჯერ მეტს ამას აკეთებს წყალი. ანუ ის წყალმცენარეები, ის წყლის ცხოველები. მეც არ ვიცოდი. და უცებ აღმოვაჩინე რომ თავარი პრობლემა ის ტიპი იძახს ეკოლოგიის რაღაცა ხო არის კომპანიები. მიწის ზედა არ არის, მიწის ქვემოთ არის. ანუ წყალიგან წყლის ოკეანეები რომელიც ბევრად დიდია პროცენტულად ვიდრე ხმელეთი. ის გამარაგებს ჩვენ თავარი ჟანგბადი და იმას ვაბინძურებთ ამ ყველაფრი და იქ არის ეს პროცენტულად გახსნილი. რატო ვილაპარაკე ამ დემიტორო ძალიან დიდი ემოციური კვალი დატოვა ამ ფილმმა და დიდი საფიქრალი დამიტოვა. ამიტომ ფილმის პოსტერი ამონად და ყველას გირჩევთ რომ ნახოთ. იქ არის მე რჩევები რა უნდა გავაკეთოთ ინდივიდუალურად ადამიანებმა, რომელსაც დიდი ძალაუფლება არ გვაქვს რომ რაღაცა შევცვალოთ, რითი უნდა შევცვალოთ, რითი ვეწინააღმდეგებით ამას, რჩევა დარიგება არის. აის ნახეთ აუცილებლად და მეორეს დავტოვე დღეს სამი არ იქნება ორი იქნება ასევე ეს Netflix-ის ფილმია Netflix-ის ეგიდით გაკეთდა Netflix-ზე ჩვენს ხო იმედი გვაქვს რომ რაღაცები იქნება ამაზე მოგვიანებით მე ვისაუბრებ მეორე ფილმი არის ეს არის მხატვრული ფილმი დღეს ნახე და ქვია და ხალხო ძამძიმია პირდაპირ გეუბნებით მხეცები არსაიდან Beast from the Nation თარგმანი მაინც და მაინც ზუსტი არ არის ეს არის აფრიკის ახალგაზრდა ჯარისკაცები რა ბავშვებს რო აქცევენ ჯარისკაცებად ფერატკანიანი თო ესე იგი ადამიანები რომლებსაც რევოლუციის დროს უხოცავდნენ ოჯახებს და 9-10 წლის ბიჭები ეს არის ნამდვილი ისტორია გახადეს ჯარისკაცი სივსისხლიანი მკვლელი ანუ ეს არის ადამიანის აი ამ ბავშვის რომელიც ბურთს თამაშობდა იყო ბედნიერი რიგითი ბავშვობა ჰქონდა რა ღარიბი მაგრამ რიგითი ბედნიერი ბავშვობა რამდენიმე წელიწადში 11-12 წლის ასაკში ხდება ნამდვილი ცივსისხლიანი მკვლელი. მაგრამ მთელი ფილმი არის ეს მეტამორფოზა ნაჩვენები, რის ხარჯზე ხდება, რა რეების მოკლა უწევს ბავშვიგნით, მაგრამ მაინც რო ბავშვი რჩება. მოკლედ ამ ფილმმა აი პოსტერი იმხელა ტკივილი მომაყენა. თითქოს შორი ისტორია, თითქოს ვერ პარალელებს ვერავლებ, ხვდები რაღაც რაღაცეებში, მაგრამ ხვდები რომ რამდენად გათამამებული და ტუტუცები ვართ მაპატიეთ ამ სიტყვისთვის და როგორ არ ვაფასებთ თურმე რა ხდება ჩვენ რეებზე ვდარდობთ რეებზე გვაწუხებს რეებზე წუწუნებ და უყურებ 11 წლის ბიჭის ცნობიერების ან გრევას თვალწინ უკლავენ ძმას მამას დედა ბავშვთან ერთად პატარა უმცროს ძმასთან ერთად გადაასახლეს შემოდის ქვეყანაში ჯარი ეს ბავშვი ხდება ამ ჯარის ნაწილი თავში რას უჭედავენ რა идеოლოგიას რო დებენ ამ ბავში რო გააგიჟონ და როგორ აგიჟებენ ეს უფრო რეალური ფაქტებია რაც ხდებოდა მოკლედ აი ამ ორ ფილმს დაგიტოვებთ რომელიც თული რო ჩემი აზრით აუცილებლად სანახავია მე მგონი პირველი პოდკასტისთვის საათ ნახევარია ვისაუბრეთ იყო მშვენება გილიკ ძალიან დიდი მადლობა მადლობა ძმობისთვის, მადლობა სტუმრობისთვის, ერთი წამი არ დაფიქრებულა ძმა, მეგრევე მითხრა, ძმა მიხმობს და მოვდივარო და ძალიან მესიამონა მაგის გაგება. კიდევ ერთხელ ვიტყვი, მთელი პოდკასტის მანძილზე ვწრუპავდი, ძალიან ასიამოვნები დარჩი. აი ალკო რომელიც შემოვიდა, იალკო ბოდიში რომელიც შემოვიდა, აღწერაში ლინკი არის.
მე მხოლოდ და მხოლოდ რეკომენდაცია შემიძლია ხარისხს გაუწიო, იმიტომ რომ სხვაობას მე ზედაპირული ცოდნით, არამსმელის პირით, რეცეპტორებით მე მივხვდი. შესაბამისად მე ძალიან სიამოვნებს, რომ ესენ ჩემი მეგობრები გახდნენ. ამიტომაც აღწერაში გადადით ლინკზე, ვისაც სურვილი გაქვთ იყვართ ვისკი და ხარისხიანი გინდათ prime class-ის ნამდვილი, თურმე ნამდვილი დალიოთ, შეგიძლიათ ისიამოვნოთ, გადახვიდეთ ლიტრიანი რაღაცა დერსკი, კრებულები არის და დათკბით, მერე გამაგებინეთ როგორ მოგეწონათ. ვისკით ისიამოვნებთ, მაგრამ ძმობით იხარებთ. Вот, და პოდკასტი მაგას იზავს, ვისკი თავისას იზავს. გილიკ, წარმატებები ჩემო ძმაო. ძალიან სუპერი. ერთი საქმე რაც გვავალია, ღმერთმა მიგვაყვაინოს ისე და იმათ ჩვენს გარეშე ვინც არიან კიდე ჩვენი ძმები. ყველას მოკითხვა ძმებო, ყველას მოკითხვა. ყველას მოგიწევთ აქ. სათითაოდ მოსვლა. აი ხოლოდ ძმებს. ძმებს. აი ამ ცხრაძმის მიღმე სულ ძმები არიან და ის მშვენიერები ვინც გვეხმარებიან. კი, ცხრა ძმაში მოვიაზრებ შემოქმედებით საძმოს, ვინც იქ არის, სადოს, საძმოს, ყველას, ძმებს, დებს. ჩვენ საქმეს ვლოცავ გულით და იმედი მაქვს, რომ ისეთი იქნება, როგორი ჩვენ გვინდა და დარწმუნებულიც ვარ. შენ პირადად გისურვებ, რომ მოდი ესე გეტყვი რა, არასოდეს ჩემო ძმაო, და მიხარი ამ ფრაზის გულწრფელად ხმარ რომ შემიძლია, არასოდეს რამდენი წელიც არ უნდა გავიდეს, სადაც არ უნდა შევიკრიბოთ მე და შენ, რაზეც არ უნდა ვისაუბროთ, არასოდეს არ მენახოს ჩემ სლენგზე ვიტყვი, შენი ხოდი შეცვლილი ოდნავ, იოტის ოდენა მაინც. და იყოს თერაპია, როგორიც დღეს იყოს, დღეს იყო ჩემთვის. მეტი მე რა გისურვებ. გალობდეს მე. მაშინ ორივე სუსურება, სამადლობელს გეტყვი ძმობისთვის. ღმერთმა გვაცხონოს. ამაზე მეტი არ შემიძლია გისურვო. ღმერთმა გვაცხონოს. ღმერთმა გაცხონოთ პატივისცემით, პატივცემულო და ერთს გეტყვით უბრალოდ სიყვარულით რა. აი ახლა როდესაც უყურებთ აი ამ გადაცემას, როდესაც ჩემი ძმა გაუშვებს, არ ვიცი როგორც იქნება. აი ახლა აი ამ სიტყვების ჯამს გაიხედეთ, გამოიხედეთ გვერდზე, ოჯახის წევრი დაინახეთ. ვინმე თუ არ ამგონ თუ ქუჩაში გძანდებით, მაშინ ახედეთ ან მეტროში ან მატარებელში. გაიხედეთ, გამოიხედეთ. ხო და სიყვარულით გაუღიმე იმან, რაც არ უნდა დაგიბღიროს. თუ შენი ოჯახი წევრია, მიდი და ჩაეხუტე და უთხარი, რომ გიყვარს. უთხარი, რომ წუთია სოფელი და რატო თუ გეტყვის, რომ რას მეხუტები ან შვილო ან ძმაო ან მეუღლე, რომ გეტყვის, რას მეხუტები, რომ ناشვა მეხوارე ხარ, უთხარი, რომ წუთია სოფელი და არ მინდა დავკარგო რამე სხვა კაპაციტებაში და სხვა თამაში და ასე ვთქვათ დროსტარებაში, ისე დრო რომ შენ გამომრჩე და შენ არ გითხრა როგორ მიყვარხარ. ოღონდ გილი გამოგითხრა თან ჩემმა ძმამ გიომ, იმიტომ კი არ გააკეთოთ. დაფიქრდით და გაიაზრეთ რომ ამაზე მეტი და სვეცკი მაგარი საკეთებელი არ აქვთ, არ არსებობს ძმავ რა. ეს არის ჩემი სათხოვარი და სათქმელი ძმურად და დაძმურად რა, მეტი არაფერი, იმიტომ რომ ვამბობ კიდევ რა, დედამიწიდან მიუფრინავ დღეს, თქვენ კი დაიმახსოვრეთ ეს. სიყვარულია ბოროც რომ სწლებს, სიყვარულია რომ შეგვასხავს ფრთებს, შევებრძოლებით გოლიათებს. ამინ. ამინ ძმაო. არა, სერიოზული პოდკასტი. ეს მხოლოდ დასაწყისია, წელი ახლა იწყება. ტრადიციულად გაკოცეთ ყველას კისერში. არა. Серьёзный подкаст.